მოგესალმებით. სამეგრელოს უძველესი სოფელი ოდიშიდან. Და ჩემი დღევანდელი სტუმარია ბატონი ლოთი ქობალია. ბატონ ლოთის განსაკუთრებული წარდგენა არ ჭირდება, მე მგონი ყველამ იცის რა ვიზეც არის საუბარი, მაგრამ აი თქვენ როგორ აღწერდით საკუთარ თავს? ვინ არის ლოთი ქობალია? ჩემი ფიქრით ალბათ რიგითი ჯარისკაცი. რიგითი ჯარისკაცი. როდის მიხვდით, რომ ჯარისკაცი იყავით? როცა ჩავირიცხე რომ მოძრაობაში. იმ დღიდან. ეს როდის მოხდა? და რატო ჩაირიცხეთ? ზუგდიდში რატო ირიცხებოდნენ? ეროვნულ მოძრაობაში. არა. აგმე სხვანაირად იყო. ჩემი ოჯახი, ჩემი ძმები. იყვნენ ეროვნული მოძრაობის ლიდერები. ჰქონდათ აგჯერ ჩამოყალიბეს 60-იან წლებში. 50-იან წლის დასასრულდა 60-იან წლების დასაწყისში. თქვენი ძმები თქვენზე უფროსები იყვნენ? კი, 16 წლით უფროსი იყო ჩემი ძმა ჩემზე. და ამათ ჰქონდათ ორგანიზაცია აგეკო, ამიერკავკასიის ხალხთა ერთიანობა. და რას აკეთებდნენ? ბეჭდები პროგრამაციები ბეჭდებოდა. პროგრამაციები ბეჭდებოდა გვირაბში. გვირაბში კი არა, ღვინაში სადღა. აქ ზუგდიდში? ხო, აქ არის, ამ სოფელშია, სოფლის ბოლოს. და ვინ იყო ამათი ხელმძღვანელი, ესე რომ ვთქვათ, აი ვისთან ერთად მუშაობდნენ ამ საქმეზე? აი სამეგრელოში ესეთი რაღაცა რამე. ორი დამოუკიდებელი არალეგალური მოძრაობა. სხვადასხვა ჯგუფები. ერთმანეთს რო არიცნობდნენ ისინი. ეს რომელ წლებში? 60-იან წლებში. 60-იან წლებში. იყო ბუჭა სანაია, იყო ვალტერ შურღაია, კუგური სორდია. ახლა ის სხვა ჯგუფი იყო. ჩვენ არიცნობდით, მაგრამ ჩვენ ჯგუფი იყო ცალკე. აქ იყო ინდიგო ქობალია, ზაურ ქობალია, ედემ კვირტია, გურამ ფარცვანია, კატუშა ბებია ერთადერთი ქალი. და რას აკეთებდა ეს ხალხი და რას აპროტესტებდა? რა გამოყოფა უნდოდათ რუსეთიდან საქართველოს, საქართველოს კავკასიის გაერთიანება უნდოდათ, ამიერკავკასიის გაერთიანება. და დაიჭირეს ესენი. 63 წელს დაიჭირეს. სამშობლოს ღალატის მოხლით. ეს ქობალიები? ქობალიები კი არა, ყველა. ახლა ჩამოგითვალე, ყველა დაიჭირეს. და ყველა გადაასახლეს. ხოლა ვის რამდენი, მაგრამ 15 წელი იყო მაშინ პატალოგი იმისა, რომ პოლიტიკურზე. 5-5 წელი? 5-5 წელი. მაგრამ მარტო ედემ კვირტიას ახალგაზრდა იყო ის უფრო და მიუსაჯეს 2 წელი. და დარჩი გადაასახლეს მორდავეთში. მორდავეთში იყო. ხოდა მერე რო ჩამოვიდნენ, ჰქონდა საპასპორტო შეზღუდვა. საპასპორტო შეზღუდვა, არსად მუშაობის დაწყება არ შეეძლო, მუშად არ შეეძლო. და ერთადერთი ჩემმა ძმამ რაც მიაღწია, ინდიგო რაც მიაღწია, ეს იყო მირცე საბუში, მუშის დამხმარე. წარმოიდგინე, სხვანაირად არ შეეძლო. ანუ თავი ხომ უნდა ერჩინა. და ის 60
სამში გაასამართლეს და ის ქალაქში რო ქონდა სახალხის კონფისკაცია გიდი ჩამოგვარდეს და პირველ სკოლაში ვსწავლობდი ქალაქში და მომერი სუბიჩი როლი სოფელოდიში აქ დაამთავრა სკოლა. ანუ თუ სწორად მივხვდი იმის გამო რომ არალეგალურ საქმიანობას ეწეოდა თქვენი ძმები დაიჭირეს ჩამოართვეს ხონება დაიჭირეს და მიუსაჯეს 5-5 წელი. რაც მაშინ მაქსიმუმი იყო რამდენი მოიხადეს? 5-5 წელი მოიხადეს. ან ბოლომდე მოიხადეს. ერთსა ყველა ტრიად თქვენ ამ დროს პატარა ხართ როგორც მე. მე ვარ მაშინ ვიყავი 10 წლის, 13 წლის ვიყავი. როცა თქვენი ძმები დაიჭირეს? დიახ. კომუნისტებმა. კი. და ანუ თქვენ როგორ ებმებით ამ მოძრაობას თუ ამ ხალხთან თქვენი ურთიერთობა როგორ ყალიბდება? როგორ გიხალხა, როგორ ებმები? ამათი იყავი მეკავშირე. და უშად ახლა დამხმარე ვიყავი. ჩემ სახლში იყნებოდნენ. აქ ზუგდიდში? დიახ, იქ ცოტა მშობლები ცხოვრობდით აქედა. ხო და იქ იყნებოდნენ. ეს წერლები, პოეტები ესე იყნებოდნენ და იქ იყნებოდა ეს ყველაფერი. ხო და მერე დასაბეჭდად ეს პროგრამაციები გადაქონდათ ღვინეში. ვინ იყო ეს წერლები და პოეტები, რომლებიც ამ პერიოდში ასე თანამშრომლობდნენ? ახლა ვინც ისაც იგეთქვი ესენი ყველა ედემი მწერალია. ჩემი ძმაც წერდა, ზაურიც წერდა. თითქმის ყველა ამ ლიტერატურულ წრეში იყვნენ გაერთიანებული. მახსოვს ლევან გოთუაც იყო აქ ერთ დროს. ანუ აქაური ახალგაზრდობა ამ სამეგრელოში ზუგდიდში ვინ ცხოვრობდა? ამა ცოტა ახლა მე ისინი არ ჩამოდიოდნენ აქ ვინც ახლა იმარა ამათმა ხო არ გაწყეს ისინი ხო არ გაწყეს და ზუგდიდში ვინც იყვნენ ესენი ვინც ამას აცელებდა პროგრამაციებს. ერთხელ იყო კინო საქართველოში როცა მოისროდეს ეს პროგრამაციების ფურცლები და იქიდან დაიჭირეს მე რა ის იყო ეს ნელი მაშინდელი კგბ-ისთვის აბსურდად არ იყო ეს. და თქვენი ძმები რომ დაბრუნდნენ რა იყო შეცვლილი? მათში რა იყო შეცვლილი თქვენში? არაფერი არ შეცვლილა. უბრალოდ არაფერი შეცვლილა. უფრო დაიწყეს უფრო მოძრაობა, უფრო ერთხელ ითომ რაღაცა და წავიდნენ იმაში ზუღურში. ზუღური ხო იცი? აი წავიდნენ ფეში და იქ თვითონ არავინ არ დაინახავდა. მალულად უნდა გაეკეთებიათ რაღაცები თუ დაიბეჭდა პროგრამაციები და ისევ აგრძელებდნენ ამ მუშაობას. და ძალიან მწარე იყო, ჩემთვის იყო ძალიან მწარე, ახლა ასე წარმოიდგინე. მე სკოლაში მეოთხე კლასში ვიყავი მაშინ. ხო და მასწავლებელი დედა ჩემმა ცეკვის იმაში შემიყვანა. ხო და რო არ დაჩაგრებული ვიყავი რომ მართლა რა მეცეკვებოდა. მაგრამ ბავშვი რო არ დაიჩაგროს რაღაცები შემიყვანა ცეკვის სკოლაში. ხო და უცი ახლა მასწავლებელს ჩუსტა გამოჩნდა იყლიასი და უცი მასწავლებელს ცეკვის მასწავლებელს უნდა მოვიდეს და ჩემი მასწავლებელი გამოვიდა. შენ რა სუსტია შენ გაჭირული ვიმეხა. ხო და ცეკვის მასწავლებელს უცი მასწავლებელს. ვაი შენ ის რა გეცეკებაო შეუმედურო. შენ მაინც რა გეცეკებაო. ხლა წარმოიდგინე ბავშვის ეს. და ბავშვი და იმ მაგალატეს შვილი. მაგალატეს ოჯახიდან. შენ წარმოიდგინე, იმიტომ რომ საქართველოს დამოუკიდებლობა გინდოდა. მერე როგორ გაგრძელდა თქვენი ურთიერთობა მათ შორის აი ეროვნული მოძრაობის ცენტრალურ ფთასთან? როგორ იწყება? აი ზოგადად რა ხდება 70-იან 80-იან წლების ეროვნულ მოძრაობაში და თქვენ როგორ უახლოვდებით თბილისში? აქტიური შეხვედრები იყო. თითქმის ყველა ეროვნული მოძრაობის ჩემს ოჯახს აქ იკრიბებოდნენ თითქმის ყველა. ყველა ეროვნულ მოძრაობას მიქონდა თავი და მე ახლა ხო იცი
Vela Çaretiz Partisi'nden az, Çanturiyoz Partisi'nden az, İlya Çacavazı Sadıkadevi'den az. Vela, vela akma diyordu da, akik ile bu da, vela sakit. Vela sakit ki akik ile bu da. Mere, sakamca da, tutmedi ülisi. Galiz Gazir, o kadar ki de da, Fazil Baba ve Kuvvru Maklas. İndi, bir de şimdi ufru dayıca da, ufru. Ve ilk zaman yağdırdığında me am maşini kavi hesiniz kaçırız devri. Bana momentiye gamosla ikiden. Domrum şey yer alır buli su yukarı çukufim kavda. Afkazet naro dayıt kısım dras. Otkaz kasandı şey grubda. Şey yer alır buli. Bunsa bevri yer alır dayıt asında bevruma İçin zaman interesel suatın otim. Ay manam de erunuli modrao baro sakartveloshi tsarsebobs, samegreloshi tsro ragats rasats kvenovnebit, ragats formit tsarsebobs, arsebobs abkhazetchits. Ay abkhazetis erunul modraobas da samegrelos erunul modraobas shoris ra kavshirebi arsebobs. Zhan mcidro, zhanian mcidro, titkvis chven iqavit ik da chven ugedebdit agitatsias rom ragatsnayes gavertiebuli iqavit. Ik vin iqo is khalkhi da ay iqo boriakagvova iqo. Çin davetiydi, buraya kabuğa. Buraya kabuğa da, şirad aki ko, tabi sıkıntı mıydı, sarsı yara aki, nindir kadar buraya da aki ko çenta. Sul aki ko. İko demur yantıya iko, iş, gido mokda, havari yaşı kaçırıyor buraya. Baba kostan davetiydi, şirad yuk abi tersmaya da merabi çen merab kosa var onu ertan ertan çalıyordu. Rahat o da idi zaba situasyon ise ro adam yani ismi okula gahta autsilebeli da es ekhamde miwida is sakme. Ram romeli mokla. Ay be kuas ambazde tkhoyas tsmonebodi. Ay es uga iko rusabi chatqobili. Es uga provokatsiuli akhla rogor kendeba ik. Ta ushat abkhazetchi. Kada kedes mandarinis gata narşeydi bu da mandarinis gata na ko. O da nu akla halkı yezdi da main so ragatsa gzebi moyna haro çayet ana es mandarin tel şemosavali ko da gayet ana im gazunda ko undu da sarç. Dandut kada kedeli ko kada keda maşin çavardan 72 dos. O da Mavayız ki, mavi de biraz saklı. Şekrovilleri yani lekebiyorum, ezeben ben kanal sonrayı su gayet ansanlarda biraz bladna işafim çoğunu gamoşu eba. Ama ay gayet arsigi su sonrayı makul, mikhevul mikhevul güzevi de ragaz isa. Zalit haket edin ama. O da mele mavayık biraz sağ. O da ahla rauknat da arcavi yalgası Ruset çevirdi o tekido. Çağın en zaman da fazla. Ruset çevirdi de veres mandanı ginda imesi tayrı olsun bir şey. Yani katima edilir. O da dafik dedi de Marta. Vinak etep de aset propagandas, vin etep de. Rusev kekebi de zayama sak etep de. Daha me get kırk ile uvarız. Lenin ma tamiz roze, Lenin ma tamiz roze. As ormuzda atik, asi gamu akzavna sakartı oluş. Rom, Svanet, Samegrelo, Acara, Çamu Eşore bir sakartı oluş. Ay ეს ამბავი რომ მომიყვეთ, აი მათ შორის დაკავშირები არსებობდა და რატო საბოლოოდში როგორ მოხდა ისე რომ სისხლი დაიღვარა და კიდევ უფრო გაღვივდა სიტუაცია და ის რომ თქვათ ეროვნული ხალხი იქითაც რო იყო, აქეთაც რო იყო, იმ ხალხმა ვერ დაილაპარაკა ერთმანეთში. ეს რანაირად მოხდა თქვენი აზრით? ეს იყო პროვოკაციული მოწყობილი, სპეციალური მოწყობილი რომ დაჯახებოდნენ ერთმანეთს. და სპეციალურად იმ დღეს ვიყავი მე, იმ დღეს ვიყავი თვის სოხუმში. Çem yoklu operasyonu kabul getir. Kucis operasyonu kabul getir, ilk sakınçı da, iyi sadat smokta, iyi madgilas. Ne olur sanat kofustan diyor, ilk sadat aga bara smokta. Ram okta, ise çırın mogu tanım. Da her yer nerede, sadece şartlı izolar sahip, nara. Win da win. Abkhazda bir de kartı ödebi. Da rahat o da her yerine. Rahat o da, damı, maga damı kuyulundu da. Tabii. Damla ara kebeli yarı kalabi, nakla. Rari çiz. Ufro es materyal uğrarı bir mazı yıko. Ağe buli. Materyal uğrarı bir mazı yıko. Akla memomi ko erti yap kazı. Komünisti yıko ra. Partokrati uğrarı bir dandı yıko da. Mama çemi yıko. Akti uğrarı komünisti da. Zahane çada mokuz da o.
მოხუცდაო და მითხრაო შუ გაზეთის კიოსკე მაინც გამიკეთეო რომ გაზეთები გავყიდეო და გაზეთი მაშინ ორი კაბი გიყიდა გახსოვთ ალბათ ხო ორი კაბი გიყიდა წაიკითხავდა ახლა მოხუცი გაზეთ თან გაზეთს გაიყიდა თავსაც გაიერთოვდა ხო და მივედიო გაგრის იმაში ცხოვრობდა მივედიო გაგრის ხელმძღვანელობასთან და იმათ მომიცხა სოხუმი წუდავს სოხუმთან სოხუმში მივედიო და სოხუმი თვილის მითხავა თვილისი წადიდა იქ და იქ მივედიო თვილისში და იქ 5000 მაედი მომთხოვეზო ჩემეზოში რომ მიგზას ადგილი გამოეძებნათ და აი ამას ასე იმას ყვებოდნენ ესენი მერე მე როცა ერთხელ შევხვდი როცა აფხაზეთს ხვდებოდი ამ ომის პერიოდში და დამახვედროს ესეიძოში დამახვედროს ერთი მეგრელი ლაგვილავა და ვინ ხარ შენ მეთქი და ლაგვილავა ვარო მერე ბიჭო ვინ ხარ მეთქი და აფხაზი ვარო მერე დედაჩემი ლაგვილავა და არასდროს არ ვთქვი რომ აფხაზი ვარ და შენ როგორ გახდი აფხაზი მეთქი და აბა რა გინდა და მომიყვარს ეს სოციალური პირობები ასეთი აი რომ აა ფულ ძალავდნენ ისინი იყო ისე იყო ვინ ძალავდა ფულს აა ვინდა თავრობის ხალხი კომუნისტები მე ვინ თავრობის წინ იყვნენ ისინი ძალავდნენ აა ხო და საფხაზ სოხუმის საერთოდ საქართველოსი ახლა მე ის ვაშინდე საქართველოსი იცი ხურდას არ აბრუნებდა ერთადერთი სოხუმში იყო ამ ხურდაზე და ხუნობდი წავიდეს სად მიდიხარ და სადაც ხურდას აბრუნებდნენ იქ მიდივართ იტყოდნენ ხალხი აა ბატონო იცი რა მაინტერესებს აი ეს აი რო წარმომადგენინოთ თქვენი თვალით დანახული ეროვნული მოძრაობის განვითარება როგორ მოდის ეროვნული მოძრაობა ხელისუფლებაში აი 9 აპრილს თქვენი თვალით რა ხდება ფიზიკურად და ეს პროცესები რითაც თქვენ საბოლოო ჯამში პირველი პრეზიდენტის გვერდზე აღმოჩნდებით ახლა 9 აპრილი 9 აპრილს დამიჭერეს მე პირველად აქ ზუგდიდში ხო და ძალიან რთული იყო ახლა ო სახალგაზრდა დაგიხოსა შენ ქვეყანაში ვიღავ ნიჩფებით მოვა და ისა ამან ხო გამწოვა და გამწოვა ისედაც ხომ ჩვენში იყო და გამოსულიყავით ამ კომუნისტური წყობის რეჟიმიდან უნდა გამოსულიყავით ისა ქართველებს არა აქ ის მენტალიტეტი მონობის მენტალიტეტი არა ქართველი ერთი ორზე ვერ იცის ყველა პირველებია ხო და მონობა არავის არ უნდა ხო და ახლა აი კომუნისტური რეჟიმის დროს სახლი რო დაგეშენებია მეტი 1 მეტრო რო მოგეტანებია დაგენტრონდე აქ ამ ეზოში სახლი არ მედგამაში და იქ ცხოვრობდი თან ზრისახში და აქ პატარა ყანა მქონდა და მოვიდა ბულდოზერი მოიყვანეს და გამოვიდა ის ვიღაც პარდოგრა რაიკომიდან გამოვიდა ვიღაცა და მეუბნება ისო ეს გადავაკარჩა უკეთო უნდა ბულდოზერის რატომ მეთქი და ეს არ აქვს თუ გაფორმებულიო სოფელში არ მუშაობთ და 2500 კვადრატის მეტი არ გეკუთით და ეს იყო დარჩენი 400 კვადრატი ეს უნდა დაგეგმია და გაიკარჩევებიო წინი მქონდა წარმოები იყო ჩემი მოთხნელი იყო და ახლა წარმოიდგინეს როგორ უნდა როგორ უნდა მეაზროვნა რანაირად არა და 1895 წელს ბაბუა ჩემის ბაბუა ქაქუ საქობალიამ და რეგისტრა მიწა 1662 კვადრატი მიწა 1895 წელს ხო და მარტივდა 500 სიმინდი ქებოდა ალბათ ეს როდის კომუნისტების დროს კომუნისტების დროს ეს კიდე 90-95 წელი იყო მაშინ მგონი 90 კი არა უფრო ადრა 78 და ამას თქვენ გართმევდნენ იმიტომ რომ რაღაცა ის იყავით მავნე ელემენტი მაგათი აზრით თუ ზოგადად ყველას ართმევდნენ ანუ ახლა მავნე ელემენტი როგორ ახლა შენი ქვეყნის თავისუფლება რო გინდა და ამაზე ისე შენი ქვეყნის თამამ მოქალაქეები რო გიჭერენ და ისინი იმიტომ რომ პარტოკრატები არიან პარტიული მასი არიან აი 9 აპრილს ამბავს ყვებოდით შეგაწყვეტიეთ 9 აპრილს მიტინგი გამართა და უკვე არ შეგვიძლია ახალგაზრდების რაღაცა გვიჭერს იარაღი და მივდივარ საუბრობ ხო
O da mitingze gamoveddi. Zugdiçi? Xo. Raykomiz divanı iqo. O da Murat Kubilev iqo polisi suprosi. O da zana imam, imam raykomiz divanına dayıcılar sonra. Polisiyle yarabinler mi uydu açın? Tanıdık onu. Fela bir sol dizer tanıdık. Fela sen formalini kontamı kabul. Fela sana kalsaydı da. Arma uydu kalsaydı. Polisiyle bir arma uydu. Tito Raykon Yüzyıvan da da. Polisi Murat Kumbul'a var. Mümkün de sayıda. Makan ma. Taviz makanı için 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 tanıdık olan çıkaşı. Taviz makanı. O da zazı ve umne bana. Tüken da sakurata bir kar. Kasat önde bir kar da. Ne? Ve umne bir. Tüken iz kalkı kar. Bir sakudar kalkı. Dakrata şey uzun ya sonra. Tüken iman min şöyle kalkın çak olsa ilk. İman da hızamım gibi yer kalktı. Gide ağzı da ayı şu an sabı dama gekun tutsa ya seyir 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 bir program. El saatçi isem de zaten yani batan olatıyo. Rasiye zaten turbe merabi moğun ye kalkı iman çıkış. O da yalkaşama artık da kavulsam dedi kavulsam dedi kavulmasınız bodişiz tweet. Merabi? Merabi Kostava. İm dres xrapıls tur adğı yarıs. Ne oradır? At avrus. Zugdiçi? Diyah. Merabi mere dayıçires, me vici ro 9 aprilis merabi daçerili iqo zogadat. Ara, merabi mevamboves rodisici. Mevamboves Abkhazetis uqe mukhadriliya. Es ro iqo. Itom ro ne 9 aprils 9 aprils David interese gamomishos khalkhis vit ara merabi meorejer 14 iulisis shemdeg 14 iulisis uga merabi kiqo chent da merabi sim zamde me erti odjer var dacheri vitom ro tken mashin win iqavit ano fizikurat ai rato moindomes tkeni dachera 9 aprils mere ano tken 9 aprils mere mere interes betengzelo gamovedi da khalso mouzode unda tsavide da tnebi qosebi unda chen raz unda ijde tago ai ama amito da mere tutmedi ulisi şemde gez merabim tutmedi ulis ne igdanishta am jgufi suprozat Otkaz kaçıyan hiç gufi şeklinde de çöğüm de çalsulü kaç sokmuş. İkhom gadayı gedek za, kaç gazı. Kaç gazı gadayı gedek. Sasin litrole bir iko ik. O da nazi lit amu bir de zugbiç. Yerak evi satakı ben. Çiğ evi, yese, kadar akıl gata kezde amu ikiz yerak. Da erti yerak evi memkonda da sul, sami ya ya, samar sami ya, otomadim o bir de kaç gazı. Sami de sami kazı bir de ki de sen sevişi söyledim. Ünsü kavit. O da Rus'a bir çavuklu indi. Suzdan naksa bir veriz tutmeli tutu yıko. Da çöğün gügona rakat. Şetkle var. Sola da aynısı mevcut. Çöğün gügona onun çakotili yıko oy halk. Sokunç. Yani bu sıra movi da sabarım vekuba. Vekuba sabah smok desek. Ya devri halk yedi akotili yıko. Da nu alacak. Dabı yok da halk. Oradan göre tel mod bir odaklan teli cer rasa görün yazık dedi tam o vida nere hobi nere artveli senaki da ela tetki süsüskü süsüskü ardar çeniye sakın zazı teva hariko tel zazı hariko teva olundu. Ela dayıko anike bir ters var onu ya gaz safhazı bir sorma yaşayızdın. Xeyabzı da ikiden gösteriyor da artıkıyla da dert kamar ar dert ka halk. Halk ya ar dert ka da titki zimtki yazı mı diyordu. Zimtki yazı sıras. Rus'a bir sordu mera ik roçavu frindi. İmazı mı diyordu halkı mera bir merga uşu. Mera bir şey ha kavayır. İndres da ik. İk ve. İlloriz. Mimde var etti yazdı iki iki kon Rabbi kitan gana girdi kola. Çeni kalitsin. Hide kola gelili didi man kana bitti ko. İsrak ya gada gelili hide. Ta mizani ra iqo mitingi çatareba soxumshi tu ra iqo mashin miz amis kola pris mizani. Çeni mizani ko şagvezi yegda çeni xalqi gvexna. Vin xalqi vinc vinc ra ko çaqotsa so moguida sobaron baba vekua mogler. Baba kuvar satas mı okuyorsun? İyi kuvar kuvar şen fikir oldu rom. Böyle kalkıyor da bazı. Allah bu kadar baba say rom yumuşas. Allah
ის ხალხი ალბათ ბევრია, ახლა ამას ვიკრობდი. იმავე ღამეს, იმავე ღამეს მივამყავდა მაშინ. იმავე ღამეს ჩავედი ერთი ჩემი მეზობელი ბიჭი, ნათესავი ბიჭი და გადავედი, გადავედი ჯერ იმ 400 კაცით გინდოდა მოვლა. ხო, მომწეს მე რაბი, ამ ჯგუფის უბრალოდ იყავი ისე. Ne, megona sular misul da merabi da ilk ilorsi rosa şakam da biz da sasu sato mağaziye gavu da xiyat şu şey yani mağazi vay araki gamu otan yese ki da nerti kuti o da bize mezahi lati lati rari ya sayısa bize ola çeyin sakini verik ayaz rari yo აკრომაი არაკი და ეს ბანდიტები ხართო და მიყველა და მიყველა რა შეასაგენეთ კიდე ამას სასწრაფოდ ალაგეს მიედი ეს ის ის თავი ამომართი ყველა ეს ბოლსები და შევატანი ისე ვინაში მაღაზიაში და შენიქნები ამ ჯგუფის ხელმძღვანელიო და წახვალ სოხუმშიო შემულითი გზით კი ბატონო გავყევი და მაშინის ხიდე არ იყო გაკეთებული ცენტრალური ხიდე. ახლა რა არის გაკეთებული ჩამჩერეში. და წყლით გადავედი იქით ამ ხარეს და გავედი იქით იმაში. ის იყო ნეფრინელობის ფერმა კინტხში. მაგრამ იქ ზა გადაკეტილი დახვდა. რუსები იყვნენ თავი ბეტერებით. ო და გვინდოდა ჩაი იყო იქ და ჩაიში გვინდოდა გაზრომა და ჩაით გაპარული იყავით, მაგრამ დაცხრეს რა ჩაი. პოლიმიოდეს მე მოუშეს ჯერი და დაცხნეს და ვერ გადავედით რა. მაგრამ ჩვენი ბიჭები აიყვანეს. აიყვანეს ახლა ერთი 25 კაცი აიყვანეს. იერაღიანი ხო, ზოგი თოფი, ზოგი ავტომატი რაღაც თქო ვიყავ შეიარები. ხო და რო გამობრუნდით აქით აიყო ასეთი აიყვანეთ აფხაზები. აფხაზები რომ გაგვეცვალა ეს ხალხი. ჩვენ ხალხი რომ ბიჭები გაგვეცვალა. ანუ ეს არის 99 წელი, ჯერ კომუნისტები არიან. როგორც მე ვიცი, ხო? კომუნისტები ვარ, და აი ეს ხალხი აიყვანეთ იმათმა, ეს ხალხი აიყვანეს თქვენი. აი ამას კომუნისტური პოლიცია ვიღაცები რაშვებიან ამ დროს. თვალს ხუჭავენ ამ ყველაფერზე? რა საკვირველია, ახლა ვინ გაბედავდა, ვინ გაბედა, იმდენი ხალხი იყო. იმდენი ხალხი იყო. ვერავინ ვერ გაბედავდა, ვერავინ ვერ გაბედავდა, თქვია, უნდა ან გესროლა, უნდა მოგეკლა. რო აი იყო თავგანწირული ბზოლა. ხო და მე ჩვენ უკან გავცვალეთ ეს გამოგიყვანეს ბიჭები, ჩვენი ბიჭები იყო იარაღი არ ვიცი ესე გამოგიყვანეს. ხო და ეს ხალხი მივეცით ორი გუზავით გონდა და აყვანი. თქვენ გაატანეთ იარაღები? არა, ჩვენ არ გაგიტანები იარაღი, მაგრამ იმას მა ვინ დაიჭერეს. იმას იქ ჩამოვარდა, ჩამოურტებია იარაღი. პოლიმერი ალყაშე მორთული ხალხი 25 კაცი გაგზავნა და ბერიერების ძიამდე. და მაიც მაგ დროს ანუ ცეცხლი არ გახსნელა და სისხლი არ დაღვრილა. ისე მოგვარდა ეს ამბავი იმ დროს 99 წელს. ხო, მოგვარდა ეს ასხი. მიუხედავად იმისა, ვინ მოაგვარა მაშინ? აი, მაშინ იყო მერაბი, მერაბი, მერაბი არ გაუშვა ხალხი. თორე ხალხი დამკავებელი მერაბი რო არ ყოფილიყო, გამჩერებელი არ იყო ხალხი. ყველა მიდიოდა, შეერევაზე მიდიოდა შიშველი ყელები. იმის გამო რომ ეკუა მოკლეს. იმის გამო რომ მეკუას კი არა, მეკუას გარდა ბევრი ხალხი მეკონა დახოცი. სოხუმში განადგურებულია, სა ბოდიოდა ხოლმე რა სოხუმში წავიდა ცხრისაშია. და იმავე ღამეს, იმავე რომ გამობრუნდი კიდან იმავე ღამეს, გადავედი წავედი მე. ერთი კაცი ჩაისვი მანქანაში და მივიღე და ერთი პატარა პისტოლეტი მქონდა, ბრაუნინგი. ხო და ზემოთ კიდო წიმ და ისო წემა დაიწყო და გავიხადე ზემოთ. ეს შეიძლება იყოს რეიტუზები მეცა და რეიტუზები გაიხადა აქ რეზინიც მივიკერე ეს პისტოლეტი. ეს პისტოლეტი და მანქანა დაშალეს, ამივიკები მოხსნეს ყველაფერი და ეგონათ რომ იარაღი მქონდა, მაგრამ არაფერი არ ნახეს, გაგვატარეს. ტამეში გესროლეს. ავტობუსი დაცხრეს, ავტობუსი მიდიოდა ვიღაცას კიდო და ისიც დაცხრეს. და პოლიცია რაშვება ამ დროს? ას ვინ ცხვილას? სადაა პოლიცია? სად იყო პოლიცია? 99 წელს ჯერ ხო წესრიგი არსებობს? წესრიგი სად არსებობდა კაცო? ასეთი იმაში სად არსებობს პოლიცია? პოლიციას იერაღი ჩამოართ, სოხუმში არეულობა ვერ ეს ლომინაძის ბრალია ყველაფერი.
ეს პოლიცია ლომინოზი განიარა გაწინასთან ჩვენი ხალხი მე იქ 14 ივლისის შემდეგ 14 ივლისის შემდეგ 14-16 ასე ყავდა ყველა განყოფილებების იმაში რა ქვია ოღონდ სამოქალაქო პირები ქართველები მყავდა რომ თუ რამე შემთხვევაში რომ დაგვეცო ხალხი რამე შემთხვევაში ხო და ესენი ეს პოლიციელები ფიზიკურად იარაღი არ შეგონდა თუმცა ხალხი იყო განიარაღებული ხალხს წინასწარ ხომ ჩამოართვის თოფების ხომ ჩამოართვის ხალხს თოფების არ ქონდა სანადირო თოფების გაფორმებული ვისაც ქონდა მოვიდნენ და წავიდნენ წაიღეს მე არ მინიცია მართა იგისა მაგრამ წაიღეს გაფორმებული თუ არა დარიმებს რაღაცა იქნებოდა შეაშინეს ხალხი და წაიღეს თოფები მაგრამ ჩვენ ის თოფები გამოვიტანეთ მე პოზიციიდან და ყველა იარაღი ჩემი ხელით გავიტანეთ ჩემი ხელით მე ხელმძღვანელობდი უშუალოდ აფხაზეთში გადავაგზავნე ყველა იარაღი იქო მაშინ სოსო სიგუა იყო. სიგუა იყო ან დაჯგუფებას იქ ხელმძღვანელობდა. და ეს იარაღი რა დგინოდა აფხაზეთში? ასკი ხალხ ხოთოდენ და ასგინოდა ასკი. აი ეს ომის დროს თუ მანამდე ამბობთ, აი როცა მერაბი ჯერ კიდე ცოცხალია თუ მერე ამბობთ? ხო, იმ 14 ივლისის შემდეგ, 14 ივლისის შემდეგ 99 წელს 14 ივლისის შემდეგ. 14, 16, 17, 18, 19 და ჩვენი ისა. სოხუმში პური არ წხვებოდა. პური ზუგიდან მაგდანიდით. ზუგიდან მიქო პული ვატარებდი. და იმ ვატარებდი შინაში ჩავდა. ეს სიტუაცია როგორ მოგვარდა? მე ასე დაძაბული სიტუაცია. მე ხო თითქოს მიწყნარდა ეს სიტუაცია და მიწყნარდა როგორ? მე დაიჭყეთ ჩვენი ხალხის დაჭერა. მე აქ ხომ ეს იარაღები ხო აიღეს და მე ხომ ეს ყველა გადავაგზავნეს ოხუმში. და ბავშვები ვინც ახალგაზრდები იყო ეს იარაღი ხომ მე ჩავაბარეს. მე ხომ ვაგზავნიდი იქ. ხო და ჩამოვარეს პოლიცია მოთხოვა. მაშინ სურათებს იღებდნენ თურმე და იარაღი ვისაც ეჭირა და მეც შატალინი მოვიდა მაშინ საბჭოთა კავშირის ორის უფროსი. მაგრამ დამკითხა პირდაპირ. ხო და სად არის იარაღი და სათქმელი ახლა სურათი მომიტანეს რომ იარაღი ავტომატი მიჭირავს. ეს ჩემი რა ბატონო ეს კი მე სურათის გადასაღება და დავიკავე ერთი წუთით გიო სურათის გადასაღება და დაცინო დავიშხე. ხო და მე ის ბავშვებს დაჭერით ხომ მოკრებოდნენ და იმათი მშობლები მოდიოდნენ ჩემ და ჩემ სახლი მინები არ ქონდა. ხავცოსოდი და ის მომერსი იარაღი მომერსი იარაღი. თორე დაგვიჭერენ ჩემ შულს დაიჭერენო და აშინებდნენ ხალ და თვითონობდა ეს მაგრამ ეს იარაღი გადაგზავნილი იყო სამდვილის. და მე როგორ გაგძლდა ეს ისტორია, როგორ ჩაწნარდა აი რაღაცა პერიოდი ხო ჩაწნარდა რომ ეს სიტუაცია. მე გაამკაცრეს, მე იერაღი სამოღებები დაიწყეს ახლა ჩვენ იერაღი არ ქონდა, მაგრამ იქ სოხუმელებმა გადამალეს რაღაცები მოთავდა. ხო ეს აფხაზებს და დევნა ამ იმ ხალხ შორის, ვინც აქ ვეკუა მოკლეს იმ ხალხს და თვითონ ამ მეორე მხარეს შორის, რაც თქვენ ეხმარებოდეთ, ურთიერთობა როგორ დაალაგდა აფხაზეთში ომის დაწყებამდე? მე რომ ხვდებოდი ხუცესებს ხვდებოდი აფხაზეთში. არასდროს ჩემთვის არ უკადრებიათ მაგათ რომ აფხაზეთ უნდას გახდეს დამოუკიდებელი. მე გეტყვი ერთ ეპიზოდს. მე ბოლოს ხვდები ტყვარჩელში ხუცესებს. აფხაზ ხუცესებს ხვდები. ხო და მეუბნება. ხო, მე ვეუბნები ახლა გაერთიან საქართველოს ერთიან ასე ერთად ვიყავით ასე ვიყავით და უხსნი ახლა რა შემეგრა. ბატონო ძიმე უნდა. აი შენ ახლა აი გენდობითო შენ მოგენდეთო ჩვენ. ვიცითო არძინბა აფხაზი არ არისო. არძინბა ქართლიდან ისინი აფხაზებია. არძინბა აფხაზი არ არისო. მაგრამ აი ჩვენ დავშვათ ჩვენ მოგენდეთო თქვენ. თქვენ მოგენდეთო და შემოგიერდით. შენ აიღებო პასუხისმგებლობას რომ სახში არ შეგვიواردებიან ის რა სამეგრელოს გაუკეთეს შენ აფხაზებს არ შემოგერდი არ წაგიბილ წავენ სახს ამას პასუხისმგებელი ხარო და მაშინ მე იქიდან დაუკავშირდი რომან გცაზე იყო ის შენ ამსაკი და მის და მეუბნები რომან ასე მეუბნები აფხაზი და რა გავაკეთოთ და ვიღეთ პასუხისმგებლობას რომ გავაჩეროთ შევწუნდოთ ეს ომი გავაჩეროთ ეს ომი და დავიცვათ როგორც ქართველი ისე აფხაზი დავიცვათ და ყველა რომანი ხარ
ამის ამას ვერავინ ვერ დაკვირდებო. ვერს ვერავინ დაკვირდებო და ნულს იმაშებიო. არ მოკიდო მაგას ხელიო მეთქა. რა უნდა მექსა? თქვენი და ზვიად გამსახურდია სულთერთობა მაინტერესებს და ზოგადად ეროვნულ მოძრაობასთან. აი როგორ აღმოჩნდით თბილისში, როგორ აღმოჩნდით ესე რომ წარმოვიდგინეთ? ახლა მე გეტყვით. ეროვნული მოძრაობა დაუპირისპირდა ერთმანეთს. დაუპირისპირდა იმდენად მივიდნენ, რომ იარაღით აშენებდნენ ერთმანეთს. იარაღით. და ყველა სხვადასხვა ეროვნული, სხვადასხვა ეროვნული პარტიებიდან. და მე ამათ ჩამოვართი იარაღი. მე უკვე ძალა მქონდა, ძალა იმისა, რომ მე ჯგუფის ხელმძღვანელი ვიყავი და ესენი ჩემს. ეს აქ ზუგდიდში თუ სათხდება სამ? აქ ზუგდიდში. აქ ვინები არის, ვინც ერთმანეთს უპირისპირდება იმ დროს? რა პარტია? აი, ჭანტურიას ხალხი ძირითადად. ჭანტურიას ხალხი იყო, ილია ჭაჭავაძის ხალხი იყო. ესენი თამრიკო ჩხეიძის ხალხი. ეროვნულ დემოკრატები კიდო. ახლა ჟორჟელიანი, აქ რო იყო ჟორჟელიანი დეპუტატი რო იყო ჩვენი. ის ჟორჟელიანიც ინაში იყო. დამოკლეს პარტიაში ინაში. აქიან. წერეთეს პარტიაში. ხოდა სკვით რომ ეროვნული მოძრაობა უნდა გაერთიანდეს, სხვა გზა არ არის. ახლა ასე თუ წავიდა დაიხოცა ბიზნესმა და მე აიღე ჩემ თავზე. რომ ამას მოაგვარებთ ამ საკითხს და ზაურიც და იმას ვალტერ შუღაიას ხოვე. რომ წასულიყო ზიადესა და მოსულიყო ზიადი. და აი ამ შეკრებას დასრულებოდა ყველა პარტიის წარმომადგენელთან ერთად. და მიტინგი იყო დანიშნული იმ დღეს, წავიდა ზეო და კიო გითხრა, მოვიდა ზაური და ვალტერი და მოვიდა და გეუბნება. ავსილებდა ჩამოვალ. ჩამოვა და ნუ ნახოთ ხო და მიტინგია სამსაძე დანიშნული და უკვე წუთები უკლია სამს ისეთ რომ აი სად მოვა, არ მოვა, აი ჰუი და ერთი ამბავი აყდა რა. და ზიადი შიშარა და ზიადი რაღაცები და ან ზიადის მოწინააღმდეგეებმა. მარა ხმა არ დავაძრივი არავის. რომელი წელია ეს დაახლოებით? 99 წელი. 99 წელი. მე 9 აპრილამდე თუ მერე? 9 აპრილის მერე. და სულზად თავისი ოჯახით ზიადი შემოვიდა სულ სამს რო აგდა რაღაც წუთების. თავისი ოჯახით და მანქანა სხვას გაატანა, გადაჯა ჩემ მანქანაში. ჩემ მანქანაში გადაჯა. ხოდა წამოვიდით აქ სახლში. აა სახლში ხეში იყო ქვემოთა. ეს არ იყო ღია იყო რა. ხო და აქ შეგროვდა ყველა. ყველა შეგროვდა, ვინც აქ იყო და ბორია კაბობა თქვა, მე დამაცავდეთ ახლა, მე ვიწყი, მე დავადანაშაულებ ზიადეს. მაგრამ ახლა ყველასთან ის ჰქონდა და იერაღის ხმარება და რაღაცა გამორიცხული იყო და შეურაცხყოფა და თუ ინი შეურაცხყოფა აპირებს პირონ შეურაცხყოფას. ეს გამორიცხულია მეთქი და ზომია ადგეთ მეთქი და არა მე ვიწყიო სიტყვას ვიწყი სიტყვა ხომ შეიძლება კიბადო. და წამოიწყო ბორია. ბატონო ზიადი ახლა ეკითხება. ვის საპრეზიდენტ ზია გახდა ახლა? ზიადი გახდა. ბატონო ზიადიო. შენ ხო იცოდიო გიგა წერეთ კიკა ის იყო გიჟი იყო. ხოდა რატომ დაიყენა გვერდით? ანუ ზიადის ცოტა გაიღიმა. ბატონო ბორისი. ბორისის გულში ზიადი ციხეში შიმშილობდა, ციხეში. ბორისის კაგულოვას. ეხოდა აქ რო ეუბნება ამას ბორისის ახლა გაუკერდა. ბატონო ბორისო, ვისთვის უნდა მეთქვაო? უარი. დამოუკიდებლობისთვის, საქართველოს დამოუკიდებლობისთვის, დამოუკიდებლობის საბჭოსთვის უნდა მეთქვაო უარი. როგორ უნდა მეთქვაო უარი? აი არ დადგე შენთან მეკი როგორ უნდა მეთქვაო? ლამარ მარტოსაში ზაულია ხო? ალა დამოკვირ პარტიის საბჭოს დამოკვირ პარტიისთვის უნდა გეთქვა უარი. როგორ? ამისთვის იბრძოდით ყველა და მეორე დემურანტია კიდე რაღაცა ის სულ ითქვა მარტოს ყველას გაეცინა. ანუ ეს სხვა პარტიის წარმომადგენლები იყვნენ? ხო, ეს ილია ჭაჭავაძე იყო, ის სხვა იყო და ნუ და შევთანხმდით იმაზე რომ ბოლოს ვილაპარაკეთ და შევთანხმდით იმაზე რომ გაერთიანებული იყო ეროვნული მოძრაობა. მარა სათავეში ვინ ჩადგომოდა ამას? აქ იყო ძალიან ძნელი ახლა სათავეში ჩადგომა.
ამერონი მძრავებს იყო ძალიან სარისკო. იყო ჩვენ ყველა ვიყავით განძრული. ყველა ვიყავით. მარტო იმით კი არა რომ პასუხელობა. სიცოცხლით ვიყავით პასუხებელი, სიცოცხლით. აი თავი არ უნდა დაგვეზობა. ზიადენ თვა თუ თქვენ მე მენდობით და დამიდგებით მე მზად ვარ ამისთვის. თავი შევწირო ამერონი მძრავებს. საქართველოს დამოუკიდებლობის ბრძოლას. Oda tu da midgebi tu ibad ona. Şey hangi ne? Heri kel çama artık kala. Oda ay ziyadi dayın işte imdres Romlu Mazlobis lidera. Mara Rogorski ziyadi çavida. Ziyadi imdres gavit sanım ya ziyadi. Mera miting ziyadi miting ziyla bara gözde imdres gavit sanım ziyadi da. Ამის შემდეგ არის ჩვენი ურთიერთობა, პირველი ურთიერთობა ეს იყო ჩვენი. და იმ ხალხმა, ვინც შეუთანხმდა, შეასრულა პირობა. არ შეასრულა, პირიქით. უსა წავიდნენ და გინება დაიწყეს. ახლა ერთი იმას მოგიყვებით. სადღაც აფხაზებმა დაგბადიჟეს აფხაზეთში სუფრაზე. ხორწილია თუ რაღაც. Ну წავედით. Да, кидобисас. Ахла იმ დღეს ხომ შევთანხმდეს, ხო, ამ მესამე დღეს რო დაგბადიჟეს ვერა იქ. Adam işte yine da hiç kız cehr yine ba ziyaris amiman demurma da da hiç kız yine ba ama ay asoda asoda ya da ay masoda ya yine ba da bir şey no yine bir metki çay kalsan fizik bak bir şey mi diye şey no yine bir akıllı var da ama şey nato utkanı metki az kesro utkanı maşı gargiyo kesro miyesin metki. Ah, magis is out of the dice club, very much. Thus, him took me the average three among them. Ah, Catherine or Adgillas. Three sad mock that? Ah, yes, I know. He has got it. Oh, that Catherine could never give she was some jarry. Excuse it seems you are Garcelli Sidney's. So, Condola, Tavichi. Da çoda zan magrad çene da kuli zakarayı yiyo kuki eve sofros imaşın da imiş kartan mi yukanet. Da çay ilk çamu vakti. Ni vidan ya gamu atri ya çamu vakti. O da ayası yiyo es birbiri şefetra da asetiyiz. Boryam, boryam hom armi yiyo cerdiysa. Da mele moida çemtan da mevune ba. Kakuba vazizak. Ho, boryago ba. Ორია მეუბნება. ახლა მიდიო შეზვიადეს და უთხარიო რომ ჩამწოლოს სიაში. მაგრამ ხომ მიგზომე კონგრესი რო არ არსებდა. ხო და ჩამწოლოს სიაში. უკვე არჩევნება ძალიან ცოტა დრო ადარჩენილი. იო და მე წავედი ზიაზე და უთხარი მარა ზიაზე უკვე ეს არჩევნი იმაში შეტანია და მეორე როგორ უნდა ჩამწოლო. უკვე მე არ შემიძლია მიგი შეცვლა. O da Davut gibiye Boria. Şekberdi Davut gibiye. Bana Boria ve işte iskonda naçami is zar gagare var so zar şeyde bu da. Nere? Yani am Boria. Am kagu baba. Ay çem megobari koy o çem megobari. Da ak yok çemtan da ak urmeli nere mire bu da kola fer. Yine saksız kopu var da gagraşi. İmas afazır bir üstü sıra dadma onda dat. İlk konuda cüfi zaman edi. Bir abi çöne cüfi ron. İlk zaman edimiz dost şehir şehir rakı bulu bir abi. Da ilk çöne taner tadı o. O da ay çöne o çamuk bak diyoruz. Ziyadi ro tabi da keda. Sokumuşi dacili ro bitaki. Fekhi erti. Ert karış konuda hele bir meyve hele o daskılı bir kay. O da mavi de var ya da mevun eva. Akla o. Sen o. Çabasız mavi de anaf. Hedi cengiz ufrosa da unu işin yat. Afaz et. Sen akla rayı yarak izgak so mevun da mamsı kvela feriyo. Ha, insi o çabasız mavi de anaf. Fiçet daskılı çeril. O da uskarış var ya. Sonra amar gagak ve akla ekran adi mavusu tore. Da mire, hiç evim akım gayi gezes. Da şili ya uvan yasma giz. Da işi çemi de saksın ilik ne mire.
ზვიადის ხელისუფლებაში მოსულამ რა შეცვალა თქვენს ცხოვრებაში, აი თქვენს დამოკიდებულებაში? თქვენ ამ დროს თუ არ ცდები უკვე ინიშნებით უკვე ჯარში გვარდიის სამართლოს უფროსად. ზუგდიდის. არა. ეროვნული გვარდიის უფროსად. მე ინიშნები ბატალიონის უფროსად ჯერ პირველად ზუგდიდის. ზუგდიდში ბატალიონი მე მყავდა. ბატალიონი მე დავაკომპლექტე სენაკი, აბაშა, ფოთი, ჩხოროწყუ, ზუგდიდი, რა ქვია, სოხუმი, გაგრა, გალი და ყველა მე და როგორ აკომპლექტებდით ამ ხალხს? ეს ხალხი მე მყავდა, ჩემ გვერდით იყო. ამ მთელი ბატალი ამდენი ბატალიონი ხალხი ხომ ვერ იქნებოდა თქვენს გვერდით? შემთან იყვნენ როგორ მაშინ 400 კაცი რო შეიგრიბა, იმ ოფიცრები დავაკომპლექტე ბატალიონები. და როგორ ხდებოდა პირველი ბატალიონების დაკომპლექტების პროცესი? დაკომპლექტება ვინც იყო ჩვენთან? აი ჯარში ნამსახურები, უფრო ჯარში სერჟანტი ვინც იყო, წესრიგი ვინც ცოდა ჯარში როგორ იყო, იმად და იმად ნიშნავდი. ათეული შეთავდა, ოცეული შეთავდა, ასეული შეთავდა. მეც არ ყოფილი, მე არ ყოფილი, სერჟანტიც არ ყოფილი რუსულ ჯარში, მაგრამ როცა მოითხოვა, გავხდი რა უნდა მექსა. და ეს დაკომპლექტების პროცესი როგორ მიდიოდა და სანამდე გაგრძელდა? ანუ როგორ საბოლოო ჯამში აი ზვიადი პრეზიდენტია, თქვენ ამას აკომპლექტებთ? 23-ში მივიღე წვანდელები, მე მივიღე 23-ში, 23 მაისს მივიღე წვანდელები თბილისში. არა, 22-ში, 23-ში ჩამოვედი ზუგდიდში. 23-ში ჩამოვედი ზუგდიდში და სხვადასხვა ბატალიონში. 91 წელია უკვე. 91 წელი. ხო და მოგლეთ 20 კონდა 26 მაისს ალბომზე ხო გამოვედით? 23, 24, 25 და 26 თვითონ უნდა ყოფილიყავით. მოგლეთ 3 დღე, 3 დღე გვსონდა ჯარის გასაცდელად. წყობრი რომ მაინც როგორ გასწავლა? წყობში დგომა როგორ გასწავლა? ოდა 3 დღეში მოვაზარი და იქ თვითონ ალბომს ხო უყურებთ თქვენ? იქ ჩვენ მივდიოდით, მე მივიოდი დროშის უკან, ის მოხსნას. გამოიღეს ეს. დროშის უკან მივიოდი და ჩვენი იყო პირველი 3 ის მწყობრი, პირველი 3 მწყობრი. კაროვკას რო ეძახიან რუსები. პირველი 3 მწყობრი. ალბათ 1150 კაცი იყო ერთ მწყობში. ხო და 3 მწყობრი იყო ჩვენი. და ჩვენ მოყვებოდა მეორე თბილისელები და სხვები და სხვები. იმდენად იმდენი მიმუშავე, დღე და ღამე არ გვეძინა. რომ რამე ფრად უნდა ჩაგვეტარებია ეს წესრიგი და ის ყოფილიყო დისციპლინა. აი თქვენ, ანუ თქვენს ფაქტობრივად ზუგდიდის ზუგდიდში ხართ, აი სამ ბატალიონით და აგროვებთ, აკომპლექტებთ სხვადასხვა ჯარისკაცებს. კი. ამ დროს თბილისში ზვიად გამსახურდია საწინააღმდეგო პროცესები იწყება, რომელიც ბოლოს პუტჩით მთავრდება. ამ დროს რა ხდება? ზვიად გამსახურდია პროცესები რომ დაიწყო, ახლა როგორ არის? ჩვენ მქონდა უკვე საიდუმლო წერილები ჯარში, ბატალიონი ხო გვაქვს? ბატალიონმა საბრძოლო მოქმედების დროს რა უნდა გააკეთა ეს საიდუმლო წერილი ამას ხსნი, როცა ომი დაიწყება მაშინ. და რა უნდა გააკეთა? სად უნდა განლაგდეს ჩენი ჯარი, სად უნდა წავიდეს? და ეს ხსნება ომის პერიოდში. ხო და როცა დაიწყო ეს კიდევანი რო წავიდა რკონში. ხოდა ჩვენ არაფერი არ ვიცით, მაგრამ ჩემს ბატალიონში მოხდა შემთხვევა. შემთხვევა მოხდა, დარაჯი ვინც იყო ბატალიონში. დარაჯი ვინც იყო, იმას გაუვარდა ტყვია. ხოდა მოკლა მეორე გვარდიაში. თბილისელი სხვათა შორის. ესენი იყვნენ სერჟანტები, ჩამოსული სერჟანტები, რომ თბილისიდან გამომიგზავნეს, ის გამომიგზავნეს თბილისიდან სერჟანტები. ხო და გაუვარდა ტყვია და ახლა ეს ბიჭი ბავშვი ხომ უნდა წავასწროთ რაღაცები და ავიღეთ რა საჭირო იყო ყველაფერი და გავასწროთ, უნდა ვასწროთ. მაგრამ რომ მივედი გვარდიაში, არავინ არ დამხვდა. გვარდიის სტაბში ორსაჭალში რო იყო მივედი, არავინ არ დამხვდა. რაშია საქმე, ვერაფერი ვერ გავი. და მივედი ახლა პრეზიდენტთან მინდა მეც. პრეზიდენტი არა, უზენ საჭირო საჭირო, მაგრამ მივედი არ შემიშვეს. აჰა. ზენ საბჭოში არ შემიშვეს.
Aşağı yukarı zayıf kalabalık şey videodu da tamam dedi yakla. Formita var Moskvici, Moskvici ben kanal kadar Hazreti Dönes Ozak ya. O da Neskoda da var Sami Gaz. Otki. O da Akit Mavdi var diyorum şu yakla iki kuarşı mıyız? Diyorum şimdi Mavdi var Akit de zayıf maçerebi. O hiç maçerebi zayıf. Zayıf şey sakın mesela. Yerakımda çana var. Zayıf ki yerakımda çana var. Надо он дочего вару яра. Шен сад харо. Рашке сад вар. Сад он дочего вару вико и ва. Рашке сад кемеси. Ода даурекес хабулино, дилар даурекес. Да мовида дилари. Шен рашке бью да. Жалкна мески. Моведи, гвардия че миведи, аравинара. Президента аршем ищез. Сад завиде мески. Ода звияди гелодебет амо дию. И надо на мески. Галка ви. Yedi yedi yedi. Sadı karı mıydı? Sadı. Sen kalktı da. Sadı arada. Hani batalı yemişim et. Akla adı yedi sadı rafı tamı yukarı akit kalkı. Seni kalkı. İkat onu mıydı? O da rahat şemezdi akla. Otobüsü bir kalmamı bir tanesi. Kurt titri eksi otobüsü de. Ama çal çal sıkıla. Zug dedi ki yaram artı. Santredi ya. Fati. Sen ağa gelsen çalsın. Ayıkanı tül iş. Tüyüşü, düzü çayı kanı, akla, ilk bir o bebi yarı yok, akla, cari yarı yok, ama tavsiye bir esini bir o bebi yarı yok. O da, arada, kıda bir on, o ge, yire o da, rakası, bir situasyon, cari onda kadar, disipline bu. O da, bir şey mamitler, çen, rakına da, rakına da, sesli giz, tavsiye, tavsiye, çeni, akı yargamot gibi olur. Arkamız bir de ak polis çok vakmar diyeceğim var diyor. Zulmü çok iyi kalıyor mala. Evet, dakmara var, dakmara var da çeşitli dasa sus var. Hoda. Bir sezon, evet de Andros, rakna da şu an reis adı, bir de nasıl asıyor yanda bir de rakna mı? Mesela onda da bir şey yazıyor, rastlığında da bir şey yazıyor. Samartalı sofrası adı. Tbilisi. Diya. Şimdi söz harik o. Ayı sakmayakla. Me, ümit olma, çeni kalsın, ölümü atı öldü. Ümit olma, değişti bu da, eseni değişti bu da. İşte zülübü yaptı ya, öyle ayırtardıysa. Adı onu ziyade etki. Ne oldu hal? Ha, çöğün ara var, çası giden söyleyip. Polisiz davalı. Gerari kabul yiyen demez davalı da. Me, Samar çablosu gami şu yönetki. Çen saklısı gava getirdi da, iş başın zan, iş gamsı oldu ayıp, gümar oldu. Şem o diyor den, it açıp den, takan sakal sözü den, mi konu da tek. O da, argüyor mu itkala, başın tadıyor. Da ayıp anı es kalk. İse var, otobüse bir ayıp anı, Samar çablosu yönetki, anı sıkaç. İnternet yok, uskola yok, dağ bana gelsin, dağ bana git. O da ilk gava getir, iş onda kalsa, Sastavlığına sahip çıkışı magreyi koydu hani de emis agrebi sormayı, emis asiye de rakatsevi de bak masa şey içinde dolusun da gayıksın, gayıksın, öyle gayıksın. Çen, bak hep bir savlu var, so sahiden onda şimdi mogevli, rekorunda mogevli. Tam çıkışı magreyi koydu, zeli rakatsa da emis agrebi de rakatsevi de. O da, no, çen saklısı bak hep bir taklara çıkıyor. Da çamu bir de, Dilari da Roman Gönçal'dı. Rasiye sakın, bunda çamuk gidiyor tüyüş. Razet abi de çamuk verdi iki tane daha. Ragün da tüyüşü. Ara ziyaret kalsa bunda çamuk gidiyor. Ne çamuk varmış. Peki ya şeyin kalkı bunda çamuk gidiyor. Ne izleri yaptı da ki çamuk suyu kaybettiyiz. Da davrundit. İse o zene salçası davrundit var. Akla Çare biz kasalı gebeli yadgili da bu sasını bir de ise harari. İlk harari koydu. Kala sartuzdayız. Mere et hadas parodayı koydu. Çen gövali bu da martı dats var. Bu zene salçız dats. Tıvandeli parlamenti şen o biz. Diyah, diyah, tıvandeli parlamenti şen o. Öyle. Karet kasla gırzale bu da. Arada Mart ayı rütbe de harari koyuz Mart'a buri. İşini itaçsızdı. Mankane bir daha itaçsızdı. Kalkarışız, yıkaçsız mankane mutatsı, mutatsı ya tavsiyas kumodan rakatsız, yıkaçsız da harika.
Kuşacımda bir de böyle dayıca treyleri bir çalarım. Çamur diyordu insin zuydan. O da it atıp dönüyor. Tüken Andros ilk akart, prezidenti sasaklaşı, prezidentan. Prezidentan var, ilk yemez, zeli. Çek aşına var, o ilk mamsa zartıyor takı. O da ilk var da, prinsipsi ilk bir kalı. O da hiç havdı, prinsipsi yayınmaz. Ama şuayı sarı koy. Ay, magalitad, kitovani ho, asebe, tüken guardiya şikartı da, kitovani guardi suprosi artı, ustara çoksuz. Kitovani, yarı suge, konşi gasoli yiko. Koyundan Rodavrunda Şavnabadaşı'ya gidiyor. Şavnabadaşı'ya gidiyor. Şavnabadaşı Allah ilk yok o atasına eriyse o Allah dadıyordun o yerde bir dadıyordun. Gidip olan tane iki de sonra sayması oldu. Mer konşi bir abi, konşi çave değil mi? Ziyadır. Mer homin gardiyasan şevkeni yerde, imat gardiyasan yerde, tabii kalacısın oldu. O da ve çabı o çabal mı etki vardı diyor. Konşi da ben am sayısı var. Argiyo çabı yemez. Çabı etki. Mi verdik. Da İsrail kos. Tu İsrail'e de İsrail. Narto mi koydu tu Jaris Katstan Jaris Çarkan. Ha, ben İsrail Moskva için çabı etki. Sami tu Moskva karşı yıkayı. Mi verdik Tu İsrail'e de İsrail. İmaz zeyim obdun turme. Zahari, loti koydu ki de çöntan arıyor. O da Andros ve İmata yarın sonra ne dedi? Ambiz kısa gibi. Mümeti çaktı iki doğan sonra. İki kol çantur yer politikası Romeniz uğrevdin. O uğrevdin tore. İki doğan imagiz kanka tebeli yarı ko. Es, Natal demere iki doğan dedi. Ay, zaman tutat mı ikisin? İlk politikası bir daha kutat ki Romi kodi. İlk, ilk. Vine bir. Ay, gevum ne bir. Çantur ya, Bakracı, Nodar, Natalcı gidiyor. O da böyle, kala iki koyu, biz karşımayız kala. Biz çok pozisyonu yok, kala makiz karşımayız koyu. O da herkes öptü, ne yapmaz gidiyor. Nasıl bu ne bu dönün? Ay, tüköyle adı situasiye de akutat. Ne, dağıtta, rom, ay, bir yorum, çen tan, mutkum ne yiyor. Rato, gavukma, gardiya. Çen, dağıl, dağıl, sakışı bir şey, tarafı yer günde o. Çıkın çen kazarması yiyor. Patronu, tengom et. Tu, ezgin dat var da. Me tu uamaz uvarı mı sabrız değil mi? Me tu ha çemi jarbi ta ki çemi girdi bitir. Ta zevla Davut onu çemi şüli. Şüli Davut onu çem ta. Ay suya dikte var sonra me tu kontar arda var mı? Müye di şabat it gayo. Suya di sana verdi. Suya di sana yasa di yasa kazanım şey tohum da da bunu basmış. O da iyisi o. Şabat iyi kadar güzel. Or şabat sesi yazma uçurdu da yinası zandı. Somazı mühürüptü o yaratı gözü var. Kahim etki de Davut sade. Or şabat andı da or şabat lonçers. Daveşte yorum, gardiya, davrundu, zöyü, tavis, adgı samkofer. O da ez, kadavam verdi, orası gördü. Kahiyisi. Erti dasta abi reynsiz, kadavam rövdü da tamu bir reynaşı. Diyorum şimdi o evet. Bu Arşemil ya. Otki de hayat fal yarmamı koyacağız. Bu Arşemil ya. O da Zivan Şir ama dedi. Uşmayı koyduk. Sasumlu da ilk erti saati, oraya saati çayı dinlemedik. Sonra akit insma bir de lençava. Lençava. Şu zor dedi. İsma bir de da. Rakte var ama bir. Hücum etki. Ayyasa yazmış ki de. Sabıda bir parlamentiz gazeteleri başını. Oh, şen ağa şen ağa mutlaka da ayısı mesela bir yapma sonra ayı tasın da zayıf o. Zayıf o ise. Gavu karda takla bir çoğu sasa görü diye esma gram. İs, boyu da ise versen çava tavrında. İs o diyor. Ağa, git o hani yarzeri ya o. Bir git ki yaşamdan da rahatsız mitkari diz davazeri ya. Gardiyası davrında zöl tavir sakız. Tavis kazanırdı da sevindi kuralardı. Tam tavis adı gizli ofisörü bir kuralı. O da ama bir de dayı. Sen akla mı diyor İsa Züyadis'e Züyadis'e bir kilomanızı utkarıyor. İbat onu ki gayı kesin İsa Züyadis'e. Yedi Züyadis'e utkar. Asya Asya da ama filari yani de onun tengiz yara İsa Mesih. Şöyle tıkaşçısı su da orada danışına ulaşıyor. Kamu videosu da danışına, orada problemi ağrısı var.
Zamara yüz başın statüsü hoş şeyler çoğala. Var diyor. Yüz şuna gani cari bir moyuk da yüz arun da da. Polisi için yaşı ton, bir ton polisi yaşı ton. Şuna gani cari bir yeri o. Tabiden uçamı kalıp da. Bir ton polisi yaşı var gün de o. Da ima sakalım da. Zöl bir çoğur ima sakalım da. O da. Movidir, kamu bilirse de gibi adamın zamanı işte problemi arıyor. Kavet değilse o da. Hayır, tamam altı oluyor. Ben çabasız kalıyordu. Tabii tamam altı da tamam dikkat ki. Tamam bir de iton. Ne ya, bir de çavuna bakış. Koyduğum tamam bir de. Bir de iki ikisi de bana aldı. No, akla, mera ilk dayız kız siyarı öyle. Yani işe politikası mağuruyor. Sakatları da bol bol bol. İkam da mühür ediyorum. Oge, gamsı oda gamsı oda numara oba. O da etres tavuğa tengiz. Suazda ya. Gidavans. Yok gidavans. Evet gidiyor. Minder senden savu bari metki. Da ne diye ama val metki senden. Ne diye mi çıkar? Müvedi de çem yok. Radyo son sakın zufrosu yukarı hamaz. Tek amirde de. İmaz. Hayat avidet metki. Bir taşında avidet davice gitmen kaldı. Avidet. Avidet zuvarlı. Yıkar daracını. Karavuliye kanatik de. Daha çıkak bunlar da modi yakmıyor ki modi de. Yani bir de gidemez daha uzak emez. Arabi sarıf kurafi gidemez daha uzak emez. Tabii de. Daha uzak da gamı bize gidiyor. Tengiz var da gamı bize. Bir de bir haber et. Bir de tengiz. Tengiz'in dayı pisar o, mey, tıkın sonra yara var o. Tengiz'im et ki, şey koyu içim et ki. Mey var, haklar, ziyade, sünüz kalsın. Ertan dedi, şey yaracak bir yüzyara mey. O da. Şen tut ama kol mey ki. Şen tut ama kol çenta. Meda git gibi gördük mey ki de. Arabi şenzi tutun tutkeli yararı yemez ki. Arabi narafes arabi getirdi de arafes arabi yemez ki. O konuda her situasiye kanunluğa kanunluğa nedir aldı, kanun muhtan. Kiyo mu itkı? Şen ez gara kesildi gibi adam. Şen, şen cer şer için de, başın Rusya'sı ne gara kavda sit anki, o sit anki de hiç avartı Rusya'sı. Sadgurdu. Şöyle sadgurdu. Hiç avartı. Şen o sit anki de, bir şey yok. Elaz da gidiyor, ömür ki rahatsızdan mert anki imaşı, zugdi çırıt, anki bir rahatsızdan mert. Şen gizat kovara kalmış. Da tamo di çemtan da morçet kalafesler. Torun tu erte ertkal da dayı kovara sıslim et. Tu erti sıslim dayı kovara. Mere amas mokla bana fil sıslim kovara. Da arar yas da garbal deva meski şen ya mere kalaferi da asın. O da. Martali haro da me argavi sütü yazdı da mokvara da sakit kıymara. Da diyor denir tepu da debi. Zog vinda vinda da diyor da evne bodan. Zogi rasa ubne voda, zogi rasa ubne voda da aravin ara ubne voda, sim ardı da aravin ara ubne voda, asu gebeli ara bir zara ara yok. O da, ay rasa yok da mere. Mere ram yok da, bir öyle bir inga istro var, ogur da itko esan bal. Ay, dağın dağı hepsi martla uzun ara yukabı da, tabi edi da iz, mera, rafa var maçuga, tüyü kurki. O da eskor ki boyu ise de kovar, erti çok et armış hep daha ziyade. O da eskor ki boyu kuru da magidaz, zavuzdaki köm otuymuş, sadil olarak kondatik. O da zavuzdaki, o da solema kamama güzel. De kamama vardı gari. Kamama vardı gari da rak devam etki yaklar. Bu var da John, Piskale için sayıya kalak kalışı megafon. O da şerçkı da sola okuyor da. O da merom naka, dedi, şen ufro gistomdan o da. Aşın da ilk abi mikrofonu yemiş olan medali koyup geri var. Masa loti var kovalıya, kaçer çıkıyor bir şey olsa da kaçer dit. Sıra bir var, tesa var dedi, kaçer dit mi gider. Andros, bir daha bir limansı soruyor, uzayın salcısı, kemekiye soruyor. Kaç yüzyıl geçiyor soruyor. Çamoyun gibi böyle dağına soruyor, dağına kalak kadar böyle sağlık. Şöyle çıkmış. O da meğer kemekiye de soruyor, olsa olup da ilk Tamam kardeş meski akla ama mı da kardeş de tamam ediyor diyor ya sıkana kimin bir manyak mı aşağıda mı etki akidan da kadar dedi. Tabi bir asan bir proje dedi mi sola. Es manyak kadar iyi kuru adi yazın makla ben şans olmuş. Ne kadar iyi kuru es proje dedi sen zavedi. Tabi kadar dedi de mi dedi ya mı kemer tamara kadar ya bu aranın arıyor. Mi dedi çıkmış yıldan eklesi yaş. Eklesi yaş yaşıyor ki ikiden kadaktı bu kadar zavedi. Kayıksın ha. Ben Andros, çene audio dit. Giya ise bu mu kovda uga. Operatör sam sakoris, ufrosis muhat gireyo.
O da eşlik o gibi Yaşvili. Kutaysız, Somali Sufros. O da Mamuka Bagdavadı. O da Mamuka Bagdavadı yok, Semilasız Sufros yok. O da Mamuka Bagdavadı giyası, soylet giyası, tavşim oldu. İse bu var. Da vardı giya. O da Mamuka Sufros, miri bir çocuğun kadar bekliyoruz. Da Romi kadar bakla bu kule, Mamuka Sufros, asıl da güzel nokta tıkıya. O da gavi da tıkıya, ben oraya mıkayız gavi da. O da dayatsa Mamuka gidiyor. O da Mersi memmi verdi yakla. Mamuka sana, tam sakın evde. Ben Romi verdi, Mersi Mamuka tıkıya. O da me, Ak Mamuka tıkıya. Ama ne gibi ya, gamoşka bulmak zuvali. Eksi santimetre bak diye, gamut aynı diye duyuyor. O da Mamuka Mor çeçeni sakın olsun, her şeyde gacırı bul. O da Andros Memov'da Jerry. O da hani Jerry Memov'da. O da ver davi makis hadi de davetçi. O davetçi şıkhara o iş modis. Pete eri modis. BMP modiyo da. O da no akla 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 var akla. Bir ve giz dayetsa, giya, mere, mamuka dayetsa, mere, medavetsi. O da akla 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 BMP akla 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 da akmak istedi. Otomatik dami var da kon. Akmak istedi de ama bir şey vermiyor sitkı ya. Tayı soklamında da. Ve Andros Movid'in çevi dağsı üzeri bir çamur sulanda Aysen Movid'in de gamı martesi yarak da Mamuk'un da sıkayı da gamı atırıyor. Dayık barduri o barduri. Cacısı o barduri. O da kamat yasakla kamadan kamat çabuk var. Cemaat söylebi ya da kamat çabuk var. Tumur kamat imaj. İkisi isken kamat. O da kamat yasakla da hiç kamat edo es. Pek. Da hori sami kaçırı mekaçaya da ama es. Gayiç ima es pek. Gayiç ima kamat edo ikra katırdı. Gayiç ima kaymış edo mele mozkla es pek. Sakız da metkli şaya. Çeyi pek. O da es. Mere mimi bir çatma edeceğim çok evi. Valla makas, çamsız yıkatsız makas. Yıkatsız makas, çamsız. Zigus. Da. Çemi dasası yüncü koyu, sak tavsiye tavtan damıca tavsiye mimi agrebs. Valla es pek yarda et diye ikiz. Bu da gage buyu dato ve tokari yo. Da çuz olmaz ko dato ve tokari, dato ve tokari. Dato ve imkan sonra gage gari. Ya valla. Fakir bir kum ağaçımak, ayaktan ez gelap muyuz. Da ez fakir hiç çamı mı okunu, çamı diye bana ez bir amaç koyar okuma. Mosko değil ya. O da, yıkatsam, karı ya darçeni, karı ya da muha cakuna raşi izli bu da ez karı. Muha cakuna da ez fakir koy, da sülebi yası çevir denir sana et. Zami yok da fakir yası, ha kadar gam yok. Mümin kanız, nimaşi rakıyan. Goni Armiyanç. Mimi kani Sanat Komaş. Sanat Komaş ile var. Arabinar. Es rarit suya kuar gaksot. Kozdaori. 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 Anup irveli ve dres dakçeres. Ko, irveli ve dres dakçeres. Kozdaori şivi dakçeres. Hoda. Neyiz Rakiyan. Arabinar miyoruz da, Arabiz semi sakeli damar esun ve tümü movidi ya. Kimi de buna binar yiyoruz da, her sürüyor, bir datsız bir cüz sarıyor, bir yukarı sakeli yutuyor. Suha sürüyor, suha uzuyor da, movidi de çemli, çemtan da. Bula bulur, bir tari de zıkası binar yiyor. Şatır o sonunda arada sevip. Da arada bevri yer yiyen, tüyen, mokadır yiyen, zaçın evi yer yiyen bevri. Sapsa ya. Oriyem xarız da icra, İndres halkı to ertim kırdan da icra. Oriyem xarız. İndres dayı grup, abi ben imam başı, İndres. İndres abi, şimdi dayı grup, ne kamu yok ayın sabırdan, ne dili se kamu yok ayın sabır, ne de garıdan da abi. Maklis ra, ne kron kondan icras, çem çem dek mobilde canier gincilia, gincilia sokumuz var aniye sevuri, mobilde da. İş bu sesi de açacağız, iş medam etse. Nereye mi gider? Zura çakçavadı. Suha zura var ki ya, Irak'ın tolaka sayır koyan, çakçavadı bir şey.
მოვიდა და ისიც ზედა ვარცხა რა ხუთი კაცი ისიც გააკეთეს რა ერთ ადგილას ერთმანეთს ვაკლებართ ყველა ხო ხო და მამუკა მოკდა გია მოკდა და გადარჩა ჯანიერი ჯანიერი გადარჩა მუშეთი ახლა სუსხალი ხო და ის ჭავჭავაზე კიდე გადარჩა და მე თქვენ ანუ ფიზიკურად აი სამამდღოფოში ხართ. სამამდღოფოში როგორ ვარ? სამამდღოფოში არა ვარ, იქ ვიღაც ხალია. არ მოვიდ ჩემთან არ მოდის ვიღაცა და ვიღაც სანიტარია თუ რა, ვიღაც ხალია და ვეუბნები. მოდი მეთქი. მოვიდა. და ვეუბნებია. კიტოვანის მოადგილე ვარ მეთქი. ხო და მიწავნე მეთქი რა გამიკეთე. შენ ამოწყდი მაინც და მაინცო, თურმე ჩვენი არ იყოფილა. ხო და მოდი აქ მეთქი ეწოდა მიმატოვა და მიწავიდა ლოთი ვარ ხო მაგრამ მეთქი მოდი მეთქი ო იქნებ იქნებ არ მომხედა ხო და მე რა მივიდა ეს პარასხილია ბიჭი იყო დაცვიწელი და ის მივიდა მართლა ლოთი არისო და რაღაცა და ამან მიცხარი ხალი მოვიდა რა ჩემთან ეს შენი გაჩერება აღარ შეიძლება უცბად გამიკესა რაღაც წანი გამაყუჩებელი და მივიდა სამყოფში გადამახანე ჩვენი პირველი ნაწილი რაღაც თვალსაზრისით ეძღვნებოდა იმ პერიოდს, როდესაც ზვიად გამსახურდია ხელისუფლებაშია და ფაქტობრივად თქვენ შემთხვევაში ეს თავდება იმით, რომ შეესაბამება მე რა არის? ხო, სალაპარაკო აწიწება ამიტომ. ხაზეთი. ნა ჩვენი საუბრის პირველი ნაწილი დავასრულეთ იქ, როდესაც თქვენ დაჭრილი ხართ, ფაქტობრივად უკვე პუჩი დაწყებულია და ნუ მაშინ როდესაც თქვენ ჯანმრთელობას აღიდგენთ, სავარაუდოდ ზვიად გამსახურდია უკვე აღარ არის ქვეყნის მოქმედი პრეზიდენტი ფაქტიურად. აი შემდეგი გაგრძელებები, როდესაც გამოჯანმრთელდით, რა ხდება? აი ეს მაინც გამოჯანმრთელდით, როგორ მიმდინარეობს ეს პროცესი? რო გამოჯანმრთელდი, გამოჯანმრთელდი როგორ? წევარ განძრევარ შემიძლია გირები მაფეგზე ჩამოკიდებული. განძრევარ შემიძლია და დგომა არ შემიძლია არაფერი. ოდა წევარ შემიდის სახლში, აქედან გადამიყვანა, რომ შემოვიდნენ ზუგიჩი, გადამიყვანა სახლში, შემიდის სახლში. მარა რამდენი ტყვია გაქვთ მოხვედრილი? ძალიან ბევრი. ფეხებშიც დაჭრილი ხარ და სხვაგანაც ხარ ცხელში დაჭრილი. ხელზე ტყვი ყველა ვერ აღმოაჩინეს. პოლიცი და ყოფი ვარ დაჭრილი და სისხლი მოდიო სამთხოში, საიდან მოდი, საიდან მე რა აღმოაჩინეს ერთი კვირის შემდეგ. ძალიან ბევრი ტყია მაქვს 200-ზე მეტი მე მოხარები. ის დაფლეთილი იყო. ვიონჟიერი სიმძღომესა. გარეთ ყურდგან ის ყურდგანი დაფლეთილი იყო საერთოდ. აი 200-ზე მეტი ტყია მოხდრი. და როგორ გადავჭი ერთი თავში მომხდრო და დავიღავი მაშინ მაგერდა და სადილ. მე რა ხდება? ანუ როგორ ხდება თქვენი რეაბილიტაციის პროცესი? სვიადი აქ არ თქვენ არ დაგზდევენ, ანუ დაჭრილი კი ხართ, მაგრამ ზოგადად არ დაგზდევენ იმ პერიოდში ეს ხალხი. დამდევენ როგორ რომელია ახლა? დამდევენ როგორ არ დამდევენ? მაგრამ სოხუმში ძვარ, სოხუმში შეიძლება როგორ ერთედიოდე, მე ახორციელებს შენ ჩვენი ხალხია. ხო და რა ხდება ახლა? აქედან რომ გადამიყვანეს საწყობიდან გადამიყვანეს იქამდე. იქ ახლა მოვიდა, როგორც გითხარით, ბორიეკაობა მოვიდა და ის იერარქი ჩაბარება მხოლოდ იერარქი უნდა ჩამოვარებია, ხედვი ის უბრალოდ დაუნიშნია დაფხაზეთში და იმის იერარქი ჩამოვარება უნდა მომთხოვოთ. მე მაგის შვილი მოიტაცა რაღაცები და რა ვიცი, ერთი ამბა იყო. ხო და მე იქ რომ წევარ ისე შემოვიდა ყარყარაშვილი. ყარყარაშვილი შემოვიდა სოხუმში. სოხუმზე წყალი რო დალია. ოდა მე ვიცი რომ აქ რა ხდება უკვე. ოდა ვესაუბრე ვიღაცას, ესენი არიან სამრობის სახლში განლაგებული. თავრობასთან არიან, აზიმბასთან იყო. აზიმბას სამთავრობო სახლში იყო. და ვიღაცა მესაუბრა. ვიღაცა მე პოლკოვნიკი ვარ. ვიღაცა მესაუბრა. და ვეუბნები. ვიჯე მომეთქი, თუ შემოხვედით. იქ ძალიან ფეთქებადი ის იყო. სიტუაცია თუ შემოხვედით არ გახვიდეთ. ხო და გაწევას მოახდინოთ. ხო და დაგეხმარებით კი მობილიზაციაში ყველაფერში და არ გახვიდეთ თორე აქ ჩახოცავენ ხალხს. შე ვინახარ მეუნება. ლოთი ვარ ხო ბალიანეთი.
Ha, sen tanıdın. Ես Թբիլիսի խար, თქვენ თუ არა, გასა სოხუმში რომ წავარიშო, დაჭრილი ვარ ისე ლაბარაგები. Телефონი ლაბარაგები. Ода. Гайчи, гайчина და დამცინა და ისე შენ თანახმოვალთ, გასა მოგე შენია ვაშა. Შენ ახლა ახავარ თუ არის და წავიდნენ მე სოხუმზე წავიდალი, გამომდნენ წავიდნენ, მაგრამ ჩემ და სახში შევარდნენ. Вишо. Чем ты сам? Მოვიდნენ იქ სადაც გასაიდან დავრე. Ხა ტელეფონი დავრეგე. Sakalak o telefonu kumunda sarş. Da evinden davre kadar. İhaz mı bitti? O da ağzı yıkıyoruz, gazar söz kola feri. Ama tüken iki kavi tam dros tu var. Ne harbi kavi, bir kadar kavi, bir sürü sarı kumunda mı bitti? Ne maşı, şu maşı yüzü ki. Şu maşı, şey, gavri sarş. O da, akla, es, kum gülşi, kum da es peki. Tam çiz, arasam, çiz. Arasa, mekabe ver, arasa, Turne damsıyı matlevi. Kom eki teki böyle sadece gamik sözü da damsıyı matlevi da yıkatsa ekim baştan mümin konar. Son eki kofi da yıkatsa ayıka çadaraş. Da imastan mümin konar da iman gamik sözü da rakats. Tamir son mele sürti de rakats edildi ama isamimiz. O da. Mele seni rol tam uydun. Seni rol tam uydun. Akıdan ne imaşin, itkese maşin. Da izo sazrafa uzadeba. Машин, гуай нас афхазетчи ეროვნული гвардия გააოხეს. Ეს ხომ მე მექანდებარებოდა. Მე პოლკის მეთაური ვიყავი მაშინ მანამდე. სანამ гвардиის დინო დამნიშნავდი. ხო და ეს гвардиეს ქართული гвардия გააოხეს აფხაზეთში. პირდაპირ. ხო და მაშინ მე დაინიშნა კეგელი აფხაზებმაც ჩამოაყალიბეს ეროვნული гвардия, თვითონ ჩამოაყალიბეს და Şavardan sıkıl motorit, öyle yerağı kadar etse Afgazur var diyoruz. Şimdi kayın yarı biz öyle var yerağı. Şu an Rukhani yazıramı şuamak da öyle şimdi kayın yarı biz kutsunili. Afgazur teri diyoruz yerağı çağırız Afgazur'da imi görürüz onu. Arnur, iyi siyerağı Robert Manam'da tükün kondat. Ha? Tükün kondat Manam'da siyerağı. Ha, arayasın mesela kondat. Çön Guardia sanu kart kart. Kart konda ara çön ar konda. Çön siz argam utsi ya da fazla mesela şavardazım zane bir davuş var. Prezidenti koyu. Zane bir davuş varım. Afhazetiz yanına yumuş yine kan jale yerayı kadar semuri go afhazır. Rom tsası gidayet var. Dayet var tsası gidayet çön görüp zaten insin yerayı. Böyle lominazes kilo Çen gardiyası artıyor yaralı, dominadı. Adre, manamdı. Dominadı binari? Dominadı yok, sinek atakı da mizri yapalım. Ay ziyadit asuliyat, kuen nukuya gamıncam televiz prosesi xart. İse o saat diko etebi, kuen ik zebi... Akla, me hovarda, akra gara, rogor akseba. Akari uçavat, amasuli. Ah, muhta çöni zogiyerti Brigli deputada bir tavasla bir muhta Arçeva. Arçeva, Sardlis Arçeva, Sardlis Arçeva, Sardlis Arçeva, Sardlis Arçeva. O da dayanışta Cemal Kobaliye. O da Muadgili dayanışta Uçava. Romeli Çiko Kida Vanez Gatsi. O da Valitas Veyub Nevi. Ayrıca sadece o da Vanez Gatsi. Me vitsodi magasun. Mağandı Halkı kaldı, bir şey yapmadı da, bir çoğdu rom, imaz ziyadi daro gamo vida. Ziyadi daro gamo vida, imaz öyle kaldı, siguva. Siguva sanın da kaşırı. O da imaz, eğer siguva ağak dayanıştır, muhat gidiyor. Sardis muhat gidiyor, dayanıştır ağak. Bir şey bir, ben yakın, hiç sadece şey var, bir şey var, daim var senin maga. O da, Valder, yorum ne var? Ahla, Arjera Valdez. Valdez adı sanikası yok da asesi lakası biz Arjera. Agenti yakla uçava agenti yerel sosyal dönemiz agenti yok. Biz profesyonel gibi bir şey yok. O da inas rakıyan Valdez ve o nevi. Bicam etki, ager etki, şen, tu Arjera etki. Ahla medal zertleriz. O da pasulası mümsemen etki avsiliyorlar. Rari, razdadır o da, vaşını, davzere. Bazen o tengiz. Tüken tanımında kadmoslar, rogor kadmo gibi. Tengiz var, akın içi. İyim çemçeri zubuk anca atıra.
Midi uçavarsan da izgadımı gebasın. Sonra öyle izgadımı gebasın da Andros manandı. Hom esu ve mamçara da hom Walters var şöyle. O ayı yasa abi şöyle. O da. Esin de has. Uçavam. Akşen agro ve bir şımatır ve bir koyu. Orası olmaz daha sonra tokunan çatası bir manetik ama artı. Walters da kayıksa. İkiyiz. Şevardnadze sarıçtıya თქვენთან ურთიერთობის დაალაგება აი თქვა. ვარ შეხედე. უნდათ შეხედო და მე სიერისან ხარი გროშნოში და მოსინჯო თუ მოითხოვა შეხედო მოსინჯო. თარიომ არჩევნები ჩავატაროთ. ორა რაზგეთქვის. ეგ ვინ გითხრათ? სიერი არჩევნები O kadar çadar helaklar açıldı bir çadar tuhaf tuhaf arzı da takdı. Şevkti, o tarz parçası yiyem Şevan Kıdra. Foç. Bir de diyordu ki ama ben de Şevan Kıdra'nın çaydı Foç. O da yok ne bir yakla şağırdı. Çeğilmez ki me carizgatı var. Me vitsal sakartı olsun. Seni kalksın da konu yarım, seni vitsal sakartı olsun. Siyan düzeşit ki insan fenerlik ama hiç durmadı. Sabıda kalksın sakatına gündat ki. Sakatçıl oku da mugu debeli. Halk yargama oku batır. O da. Esad detret ki diyorum. Çavatarı tarçevnir. O da visat sayır çevren ikisik ne kadar. Çöğeni prezidenti de imas mugu bilmez. İstiklal mekla. Ne randincer ve vetsade o ziyatan şakadır. Mindo da o şakadır. Da grozdoşi şifirta o. Tütrüyen şeket avisi diyor. Grozdoşi çaprinde bu diyor. Bana akit ver davrunda bu diyor mele. Akit ver davulunda bu diyor da razgulüs kom dağılık için gider mi olmuşum da akit. O da. Ne utkari. Meras bir et o. Meras bir et o. Meret var. Fu gak var. Yüzün deri o nabu. Dötü kopadı ya. Tam bir var. Tam bir de o. Sakarı o. Sakmeta. Minister. Minister. Da o. Gaşfe var. Tamam. Ve utkari. Adam edver ne dedik. Ken halkı gizli ol. Merak var. Teor olsam izle. Ken. Sofiyo gizli ol. Germaniye gayretiyanız. Hadi de sofiyiz gazsanım ki sakartılo. Damugri veli, yana sakartı sakmeta minister tabi. O da, no, hani yukadır sakla, sakır, mi prezidenti yıkayız gazi de sakartı sakmeta minister tabi de da. Arada da, siyan, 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 Siz Groznoçi როგორ აღმოჩნდით? Groznoçi და მიბარა ბატონო ზიადე. ეს როდის ხდება? როცა წამოვდექი. ლა რა იყო ისიც? ჩვენ კონდა რამეფრადრომ ხელისუფლება აღებინა. ჯერ არჩევნები თუ შეიძლება და ამის მიღწევა ამის არჩევნებით, მაგრამ იქ ხომ გამოაცხადეს მაშინ ყველას პლუსები მინუს 1. Şuyat gamsak bu diyar onda da. Ama orijinize de an uçistir. Demek az alındı da. O da. Nere ama daha şiniz halk. Ayık oluyor. Da Arçın Ebi mayın satsam oydu. Da Arçın Ebi Rusya çağı da arız. Rusya çağı da arız. Nere kod çağı da arız. Oraya da arız. Osmanlı Tormeç. Osmanlı Tormeç. Kod çağı da arız Arçın Ebi. Da Arçın hepsi ro çağat alır. İlk bilgiyeti ne bir taçak ki yiyor mu diye de ne halk yiyor da çarptı üstüne da kumaz gazlı evde ne. Her ti uvaz gazlı bu bilgiyeti ne bir akşam mı bir mi? Arçın ne bir alkol fiyat. Da imajin. Ho gayi gözüyor diyeyim ro nasıl alsa yiyor da es Walter'i kontrol ediyor da mağaras imajin. Da umur şirebiz komitesi. Walter Şurgay. Politik olarak da sizi sayıp ne oldu bana. Walter ama ilk şahsı, Walter şahsı ne? İlk tüliş. Allah'ın içeriği de görür. Bir daha soru şu da itham kadar. Şahsı ne? İlk de daha bir deniz toprak atıldı da arka o kesin. O da böyle ziyade iki kalbi sosyal esmokta. Kuzun şevi kalbi.
Ახლა წადიო საზრაფოდ შე მოლაპარაკებული ვიყავით მე და ვალტერი. ვალტერი თუ იქ გააკეთებდა რამეს მე უნდა დახმარებოდი. მაგრამ ვალტერი არ მისხა. საერთოდ დაგიმალა ყველაფერი არ ზიარის უცხავს არ არის არ უცხა. მაგრამ დაგიმალა და ნუ ჩავარდა ახლა დაიჭირა ვალტერი. დაიჭირა სამი გონდოს ვიყავით წადი საზრაფოდ და მაგარი საკითხებია. წამოვედი ახლა უკვე რას მოგავა ვალტერი დაჭერი იყო, მაგრამ მერე ვალტერი გამოუშვა შავარდაძე მაგით. ოდა ამან თულ გაამწარა და დეპუტატობის ის მოეხსნა ვალტერი. მაგრამ მე ხო ვიცოდი ვალტერი მაინც ერთგული კაცი იყო. ოდა ზიადმა ხელწერილი დამარწერია. რომ ვალტერი ჩვენს იმას მოძრაობას არ უღალატებდა. Oda mevi kavim magis pasu gebeği. Oda damnişteme ozda ot kavis dos kamu müzana zayma. Dayniş os şehir akı bu yüzden tavar sallat da sulfen sakın gibi bulsun ne bulat. İsare otmozda tormedi te. Otmedi to otmozda tormedi te. Ziyade groznoşi ya. Ziyade groznoşi. Tam tamu dediğim kavmes. Atas samasi kilometre gaviyare ruhsaç. Çamu dedi sokmuşuk amendatı satıdan. Tara saketebt sokhumshi ro chamodi. Roch vi me. Kho, anu tken amzadebt faktobrivat. Nia dags ro zviat gamsakhurde chamovides. Chamovide, mara me am dros ne sokhumshi khova. Gadmovdivar khandis kha ingurze gadavqvar tsqaze. Tsaytori tsagatsit gadmovdivar da ak vtebi chven vijebs. Vagrovev. Esheni minda gavqar akida. Cher ikro vitsegi sokhumshi chemidis sarsi. Mashin movida shardava chemda. Movida მე არ ვიცოდი შარდავა. ლოთი რა ხდება როგორ ხარ და როგორ ვიქნები მე გადაშავა. მე შარდავა არ ვიცოდი ახლა არ მქონდა ის აღშრები და ვარ. მე ისე ვარო და მე ვარო კომისიო მაგრამ შენ არ გინდო ესეთი რაღაცები მაგრამ ასე ვარო და მე მისწრები რომ საქართველოში და ზუგიდი არიო გადამწვარი განადგურებული არიო. Adekiyo tu rame şekil dayıbara şeyin kalkında rame fırat galpin de o esen ya kela. Rame fırat galpin de o. Vin esen. Ay, sen olsun ya santaro baban dedi. Hedriyoni da esen guardiya rok avda yiyoruz. Ben de. O da esen galpin de o tole zug dedi. Akar arse boz. Ta varsa nis dominatı so diye dakit vetsamo kebiye da metfeyişi lüdi var. Tamam vakit. Dominatı da hem de böyle galişi gibi yarı da kaldı da. Ak böyle zor dedi. Kadat kreli yok. Am gazon evsi tanke bir nasıl yarı öyle bir daha. Kadat bu kuru yok. Visi tanke bir daha diyor da. Vida. Santara bu cari mi arama da tanke bir visi daha diyor. Esari otkonuzda tormet mi zafı? Otkonuzda tormet izledi. Da otkonuzda tormet izledi gibi yazıldı bu da. Bana mele zor dedi. Kamuma çalır. Çalartı zor dedi. სამეგრელო წავართით. რატო ჩამოდის ზვიად გამსახურდია თქვენი აზრით იმ დროს, როდესაც ჩამოდის, იმდა თან ამას ემთხვევა აფხაზეთში ომის დაწყება. ახლა ჯერ მე გეტყვი შენ ბევრი რაღაცები ჯერ არის თქვენა სინამდვილეში, მაგრამ სინამდვილეში მაშინაც რომ ბრძოდი რომ მართხავს ვამბობდი და დღეს რომ დღესაც არის თქვენა ეს, მაგრამ ზიად გამსახურდია ჩამოსვლა უფრო ადრე იყო საჭირო. უფრო ადრე. იმიტომ რომ მაგის პოლიტიკა აფხაზეთთან სწორი იყო. სწორი მიმართულება ჰქონდა და აფხაზები ენდობოდნენ ზიადეს. ახლა წარმოიდგინე იმის სამთავრობო ბანდების შესვლის შემდეგ აფხაზებმა ვაფშე დაკარგა ნდობა. Da kartelleri daha piris bir atalı ki ara piris daha piris bir. Gazartı sıkalama. Kelas meşe şeve sarı yakla ert. Yoksa ne ara şimdi kofila general. Sahero tavdas bir suravis. O da şuan var. Mola bara gibi bazı çasulü sokmuş. Hayindrava, Zavur Hayindrava kabineti var. Da bir gatsamış. Peki bir şey muhabı garibi. Da hatta hayırtiyen bir rari sarışı sakme. შენო 15 მანქანაროც წაიყვანო ვერტალიოტითო მაშინ ხო იყო მზად და ახლა მე რატო არ მაძლო ვერტალიოტს მე წინდა ერთი მანქანა გაიყვანო
Zartalde ra. İmaz, sakın. İki komik yer yok, iki zartso. Şey, Ramdeni, Ramdeni isemek, ra, çanatları bir. Ramdeni, gazete bir. Nazar sitrom o diyor dense, arvat alev diyor, nazar sitrom. O kadar gidelim bunda. Nazar sitrom, arvat alev diyor. İso da, Roma, pardon, metavuriz, hazırı, nazarı tüketin ne bozar, sokumida. Akhidam, ya da zarruk şu evdi. Yerak ikak ondan. Eskı samoz dağıtı yaptı, ama diyor, ama öyle. Damar ulu, sahne çimik ondan. Da, asıl gömarabayı kadar, rogol, rogol gündü da, ama miso gibi. Ay, Zuyadi çamodis, am periyotçi. Rakı gibi bir yakam duru Zuyadis. Çarabiz gayertiyene be, çavedi Tafkazıcı, çön çavedi. Ziyadir o çamuyu da akla, ne o, vikavi Groznoş, vikavi da mitkras. Siz o, lafı, sakımışı Ziyametki çeşnedir. O da, ratsı o, idgan araba akla, şen şek diyor, midiyoda şen utkariyi dudayız. O davul kaldırıyoruz da, me şey yok dedik. Me cemal gamakariya, şey yok dedik, bir cemimi kavda gidiyor. Şef dedik, tutayım. Tutayım ama uçsev, ara uçhali. Çeşte bir ziyan etki uçsev. Davulcaka basayev. Basayev nasıl olur? Çön fazla, çön fazla. Aksan adiye, gadafrim yiyor, sokumuş, sazırat oldu. Koda, yiyin çarı yiyor, neyik çeşte bir öyle gama yok, anak et. Çön ilk yolu da bodit, çön ilk yolu da bodit. Ne oraya dremde. İkiden argan usullar kabiyeliyle. O da basayev ama uyla. Da ilk çön falcın mağsana. O çöni, halkı, vinci kol, amu yuvanı o. Böyle ilk arıyor, saslan bekoviz halkı. Eşek o konfederasyiz çarebi. Konfederasyiz. Rusevi yani. Rusevi, Kavgasiyede bir de kadar cüviz halkı konfederasyiz. O da isin yarı yanında, isin yarı zanım idin. Zanım idin. O da nuk argıyor da, yaşın ikiden davur ega. Arzim bas. Dudayama. Dudayama da mutlaka halkı milis o şengen. Zelimhan yendarbevi çentan çentan tamu bile. Gamu gamu Zelimhan yendarbevi vice prezidenti yukmaş. O da tamu bile takit. Sokumşi mobil. Sokumşi davim atet avto yiyoseli yani. Avto yiyoseli uşiş o biz ministri yukma fazlaçı. Davim atet. Da iman koyu. Hiç o da kadar. Çenin dobi sakit kuru var yok, rokofili koymuydu. Ben aklar ayıgım. Zelim Khan yandar biyoma, hazır tası utka. Çen, bako kekmas eti. Kobaliya, Romadis, Morçili bak anonim ekleyiz kublemiz, şiyer adamın izalebi. Amhaus, Mürsetun'da, Samşidu bu misliya. Romşa o mişe çıkmaz. O da şiddiyatasik asiz odenobit me ufriba musul yıkavi, şersul yıkavi yafkazıcı. Şiddu biz de samgalimdat. Rom kanmişe arayışa bine bir ensene koyada. Şiddiyatasik asiz marsa magari yıko. Sak marisi zala yıko emisiz rom. O mişe çıkmaz yıko da kartel musaklıba zarafeli dersi damarto dayık. Da mele yıko. Kartal Afkazur için ayırtı bir çamuk ayı bir prospektif olarak atı bir de ayırtı da diyalog gibi. O da amaçlı Afkazur'ma muhatır akıydı. İlk muhatır akıydı. O da şunda şet kodu bir kovami. Ers Zerilin boni yakla ima sağız. O targı Valer Gabeliyaz. O da amaçlı Movedit sokumuşi. İlk Maşini ko Karelis Batalyonu. Şu tıkaç da ayı kanesik. Abkazı bir roşe bindin gagraş. O da tıkaç da ayı kanesik. Yine de ikisini guaçeniz. Uzdaşilik asit, ormuzdaşilik asit, ormuzdaşilik asit. Guaçenesik tıkaç evi. O da rasa bile söyle, rasa bile tamatın gide. Çiğen günde o gatsla. Uzda tutmedik asit yarıyor, dağrı. Çiğen yapkazı bir. İlk. Kentan, hayır zavaz kalsın. O da iyisi tüm moksası şu an amaç bir sent. Mevukhar derece bu da mele argası yemez ki. Şen şey sadı o. Oğlum gatsı oldu o. Şu an gazı evdu. Tüm günde akla zayıf anı o. Oğlum sen sütka oldu da gütü o. Oğlum
იმ ტრებს გადმოგვიშენებ თაკი. რა პრობლემა არის? მაგრამ მეც დავეჭი, ჩვენ რამდენჯერ გავაგზავნე ეს კაცი რომ ტრებზე ცოცხლები გაგეცოდა. და მოვედი იმასთან. აქ რომ მოვედი ხაინდრავასთან. არ მოგცა. ხაინდრავა მე არის? ხაინდრავა გოგა ხაინდრავა სახელმწიფო მინისტრი ხო იყო იქ ხაზეთში. რატო არ მოგცათ? რატო არ მოგცა და ყიდიდენ? ყიდიდენ იმ მსხვერპლებსაც. მეტი რა უნდა? 47 კაცს გაძლევდა ეს კაცი. იქ 25 თუ რაღაცა იყო და არის, მაგრამ ისოდი. ოდა ჩვენ მოხარი და არაო. და როცა დავრუნდი მე აფხაზეთიდან რო დავრუნდი. აფხაზეთიდან კი არა. გზავთიდან რო დავრუნდი და სოხუმში რომ მივედი. იქო იყო ბიჭები. ჯემალ ხარებავას სახლში ვიყავით. ოდა ქაღალდი რო აჩენეს ხელმოწერილი დოკუმენტი რო შედგა, რომ ხუთი მუხლისგან იყო შემდგარი. ჯერო მის შეწყვეტა, მერე ერთიანი შეიძლება ჟალები ჩამოყალიბება და მერე შეიძლება და იმ კომისიის და ვინ იყო ამის ყველაფრის განკეთებელი. აი, გამოძიება ამ საქმის. აფხაზები მიწყობდნენ გამოძიება. ნუ გაძარცული იყო ყველაფერი და იმიტომ. ამ 47 კაცს რა ბედი ეწია მერე? ამ 47 კაცს მერე გამოიყვანეს, ვიღაცა გამოიყვანა. როგორ გამოიყვანეს არ ვიცი. მაგრამ გამოიყვანა, ვიღაცა. მე მაჩუკეს იქ სამი კაცს. მაჩუკეს დაჭილები უნდა წამოიყვანე. იქიდან. არ წამოიყვანე, დაარსეს ბაზებს ყველაფერს, მე არ წამოიყვანე. როგორ მეკი, მე ამას არ ველოდი ნაღდან, მაგრამ არ მომწ. იქ საშინლება იყო ახლა მე ყველაფერს დეტალურად. ზვიადი სად არის ამ დროს? ზვიადი გროზნოშია მაშინ. ჯერ გროზნოშია. ჯერ გროზნოშია. ხო და რაცა მოვედი ხაიდრავასთან ისაში, რაშია საქმეთი ახლა და პირდაპირ თქვა. ნოთი აი ეს თუ არ შესრულდა აი იმას რაც წერი ეწერა აი. თუ არ შესრულდა შენთან არ დამდგომისო და აი შეიგინა. აი ეს შენთან არ დამდგომისო თუ ეს თუ ამას არ მოაწერო შავარდაზე. მე მოვაწერო. შენ კი მოაწერ მაგას ხელს, მაგრამ შავარდაზე იტყვის რომ გუშინწი გათავისუფლები იყავი და უფლებამოსილი არ ხონდა იმის მაგ. რომ ხელი მოგეწერა ამ ზერეს. შენ წავიღე შავარდაზეს. მოაწერი ხელი მოდი და მე დაიწყო ლაპარაკი მე. მოვედი მეორე დღეს, თვითონავით უნდა წასულიყო ფეიშა. მოვედი მეორე დღეს. და ის ხაინდრავა. წადო, წამო რა, დაიწყო ტყარშეში, ტყარშეს დავესხა თავს. ბიჭო, 7000 კაცი შეგონ, უთხარი გოგას. და გოგა მე 7000 კაცი უნდა შეუსრულიყავით სამშვიდობო მისიით. და ამაზე თავაფაზეთი თავაფაზე ხარამ თაახმა. მე რომ წყარშეს დავესხა, მე ვინ მენდობა. და ეს დათქომი მაგ და ნუ არ მოაწერა ძინას ხელი. შავარდა. მე ზელიმხანი ხო იყო იქ დარბევი ჩვენს გვერდით იყო. ხოდა ზელიმხანი თუ ხარ, მე რა ვქნა ახლა თქო ზია. შენ მეთქი, სადე მეთქი წახვიდი შავარდაზე, გადაფრინდი თბილისში. და თბილისში შეცადე შეხვდი შავარდაზე და მოაწერიო ხელი მეთქი. კარგიო თქვა, მაგრამ იქ რო არ მოაწერა, მე ვერ მოაწერე მაგას, მაგრამ ერთი კვირა უცედა იანდარბავი მე ერთი კვირა აცხდენია თბილისში და არ შეხვდა. პრეზიდენტი შავარდაზე არ შეხვდა იანდარბავი. არძინბა თანახმა იქნებოდა? არძინბა მოწერილი ქონდა გასო ხელი. ყველაფერი 25 გასო ქონდა ხელი მოწერილი. 25 დეპუტატებს არძინბა ხელი მომოწერილი ქონდა. რატო არ მოაწერა თქვენი აზრით შევარდაზე? რატო და მაგას დათქომია, მე ხომ გეგმა მქონდა. აფხაზეთის სამშვიდობო მისიის და ამის გეგმა მქონდა. ეს ის კი არ იყო. ეს იყო სერგო ბერიას ნაწერი, ის იყო სამხედრო აკადემიის ლექტორი. იმაში, უკრაინაში. ხოდა მე ის მაძლევდა ამ ის მათორე მე ახო არ იყავი სპეციალისტი, მაგრამ იმან ხომ ყველაფერი იცოდა. ის ატომური ენერგიის ერთ-ერთი შემქმნელი იყო. სერგო. და ზვიადის ჩამოსვლა რას ცვლის? აი ან ზვიადი რატო ჩამოდის იმ დროს ამიზნები ასე? ზვიადი მაშ მეორე დღესვე მთხოვა რომ წასულიყავით ფონდის ხარზე გენახა იქ და იქ წამოვიდა. იქ შევახედრე, შევახედრე სამთავრობო ჯარებს. კიდევ ანი ფანჯიდან გადახდა და გაიქცა. შანჩერეში, სამხედრო შტაბში. ხო და იქ შეხვდა და გავერთიანდეთ, შეცვლა ყველაფერი, შეკითხვა რაღაცები, გავერთიანდეთ, ჯარები რაღაცა
Ve damnişte gayet gayet yemiş yere gezer bir tutar burada. Da yerti sakın cevap getirdi. Yerti cera fazla sakın mı oldu? Mera açan bir çabalar rakatsa bir adam. Mera göç öyle bak. Bana şey inadı bir de kadar evu diye eskiydi. Zafer. Ama rana idat xteva maşin imperiyo çiğsro ertis priyo abkhazde çiğomiya. İlk samtavrobo tesis çarebim da ibzodunen. Meure akı. Samtavrobo çarebik ibzodunen mera. Dakhmane bas mem xodne. Ho arsebos mem nanakhimak Juli şartavas videot telefonze ro girekavt. Me ar mirekavs. Me. Amela to maxsoda. Telefonze che arazu sarkoniya da barak. Es go Elias la barakeboda. Elia saur Elia va igo hasinda Elia seubneba. Me khom tsavedi mashin. Ama ta khelshekuba ro da arguis. Afhaze ma khogasos. Zat khivlis. Khelshekuba da afhaze afhaze sede va ro da izga sokhumze. Maşin ne, rast çemezdi, sanası kalsı. Kavaklarını tütürüyemi sokmuş. Sosu camide var, mesela burada biz. İki yıl, o gün mesela burada da danıştırmış. Sosu camide var da, iyi çavide sokmuş. İki yıl dolar. Danar çeyin, çiğe nakla tütürüyemi bir yer yok. O da, geçen ömit, gavudaki zavrular çavide taşan çeşe. İlk sokmuş, iyi siko. Sosu. Akit sokmuş, meda kurani. Yaki ya. O da, şehudaki tam imaz. Da zaman tayyip sürüyorlar. Çeyni teritori gibi biraz çok daha gidiyor. Daha yüzyılda Sageri'den. Zülis Marskaya sana bir rol olmamışız. Erkeğiniz Zülis Marskaya sana bir rol. Zülis Kares Monser olmamışız. Akidan. Hem Kedriyon'u derse izgen. Da Marsa Evzo'dayız Kedriyon'u ilk. Marsa Evzo'da bana çok da kabul ve buluyor. Da Fedav diye erti Rogor. Rogor Mokta Tkıya. Rogor Gavu var Tkıya. Nimas Fedav diye. Midiyo'da da. İsro'da da. Yani, Onun bir daha bir Samir dediyse hesabı bakalım. Yıvzod ne? Uliyana Yıvzod ne? Kedriyon yakla. Bir de şey illet var. Çen, indramdı, Gavantay'ı sublet, her skini güzel. Başka da sonra, suyu sana bir otliyana Gavantay'ı sublet. Da, ilk arkadaşımla ikiden kadar yok ona tabi ki carabi. Tanke biz yok ona ikiden, indrosu mit. Çen, Gavantay'ı sublet güzel. Mara iki damere yaşı cahil de çöberşi. Amdur o Samegreloşi rakhteba. Abkhazetçi ertif hırı omiya. Me ores hırı Samegreloşi Şevardnadzis momkhrebi da Tkveni momkhrebi. Çen şev tanıdı. Gevude bir kürt. Cale bir otuz ayı koyan şev tanıdı bu liyi gavi. Es rodis arı şey, es rodis momkhrebi. Otman da Sameti Celiye da. Ha heşeklu da. O daydı. Heşeklu da. Urtiye daşın öşere biz de. Kartul icarebiz gamı kuanır. Ne yapmaz dedi, inandı gibi oldu. Tak arkadaşlarım, şefti sen akşi. Böyle çorultu sütü alı kuanır, kurmalıydı. Tak arkadaşlarım, şefti sen akşi. Me ikiden cereb sargamı vata arayıp. Afkaz ettiğinden. Yerak sargamı vata ne gibi. Bir doğru. Vermem sen metki şeyin ne garanti yasın içeri olun. Dayı sot kay kartul yuva saklayalım. Ne var hep asu gibi. Asu gibi başlayın damit veremedik. Damitler olun, basu gebeli kardı, ilk kıvrağın arafer yer muhtemel. Arar yesmez, ne bitiyorum, daha ağır koymayın. Ama daha fazla bir yara getirdi ama Rus'a bir yara getirdi. Rahat, böyle yara getirdi. Bu dinle, İsa'yı, İngan Şevuz Kokheli, Sakaşı'yla. Afkazet'i, İngan'ı sahneti gidiyor, Afkazet'i durgamaz kalıyor, Zeman sahneti. O da. Ez gayertiyen bak, ko gayertiyen dit. Erta bir diyor, erta bir zor dit. Da rounda muhtar ko. Bela memisin da maş. Bela hak ki doy ko şinit. Galati suni. Da rogor akla me getir. Ne şema mi tanes? Bibliyeti ne bi? Bibliyet davetli bibliyeti ne bi şema mi tanes? Rom. Samegrolu gamo geko sakartoda. Zamir gine. Rastnişnavs da beşikli bibliotini. Bibliotini, referendumu çakvitare bir yolunda. Pro, Sakartoga, Samegroga mı? O, Sakartoga. Ama rato gördüyen, aslında konuda logika. Rato gördüyen, ama rato kosaven. Maşin da rastat inat için yak etirden. Esi ko, akla rastat Ukrayna suk etirip Rusev. O da, ama rato gördüyen. Kartöle bir tuvartı rato gördüyen. O da, tabi si, Kalsın izan dedin. Es bine bi? Akavur ebi ise o. Artokrat ebi. Komünist ebi.
ჯერ ის ვისაც რუსეთთან უნდა და ის გახეშა უნდა და სამეგრო. მაგრამ მე ხო ვიყავი, მე რო არ ყოფილიყავი, მე რო ყოფილიყავი, გეძ გეუბნები. ერთი რუსი სერჟანტი მაინც, სერჟანტი მაინც. რო ყოფილიყავი, აცილებდა გავყვებოდი ალბათ. მაგრამ მე ეროვნული მოძრაბანი ვიყავი იმის და ეს რასნიშნავდა ის ვიცოდი. ახლა მე ის ვიცოდი რომ ლენინმა თავის დროს 150 კაცი რო გამოაგზავნა სამეგრელოს, აფხაზეთის და აჭარის მისაერთებლად. აი ეს ვიცოდი და ამიტომ არ გავაკეთე ეს. თორე ახლა როგორ გამეს მის ციხეში დავიდოდი, პრეზიდენტი ვიქნებოდი სამეგრელოსი. იმ წარმოვიდგინე. ხო და პირველი მოღალატე ვიქნებოდი. ვინ საქართველოს დაყო. ამდენი ხნის ნალოლიავები და ნაწვალები, ხო? უბრალოდ ასოსაც ვერ გამცემდი, ახლა ახლა ის ვიქნებოდი. ახლა იქნებოდა უკრაინაში მობილიზაცია ქედა. თუ სწორად მივხვდი ბატონოთი, არის პერიოდი, აი 99 წელი, ისეთი, როდესაც თქვენ და სამთავრობო ჯარები ერთად იბრძვით, ანუ მიუხედავად იმისა, რომ თქვენ შიგნით ამათ უყურებთ როგორც პუტჩისტებს და არალეგიტიმურ ხელისუფლებას და ასე შემდეგ. დამნაშავეები იყვნენ, დამნაშავეები. დამნაშავეები იყვნენ. ის ყველას კლობა ადევს, ყველას ძარცვა ადევს, ყველას ის ადევს. რა გონია ახლა? დამისახები ნებისმიერი დაგეთქვი, ნებისმიერ ზაგნებ. ვინ რა გააკეთა? ვინ სწავლობაშია დღესაც? ხო და მე რა მაინტერესებს, იცით, როდის მერე ფუჭდება თქვენ შორის ურთიერთობა და როდის ჭირდება შევარდნაძეს ბალტინის და სხვების დახმარება? ჩვენ ვიყავი შეთანხმებულები. შევარდნაძეს გაუჭირდა ძალიან. გაუჭირდა ძალიან და მე აქ ესენი ხო გავიდნენ ყველა ბატალიონის შეთავაზ, ყველა ასეულის შეთავაზ. 6000 კაცზე მეტი ვიყავ და დაჭერილი სამთავრობო ბანდებიდან. სამთავრობო ბანდებიდან ხასუსმა. 6000 კაცზე მეტი ვიყავ და დაჭერილი. და ყველა ზახსნი მქონდა რომ ჩვენ ძვები ვართ. ჩვენ რომ არაფერს თქვენ წინამდე არ მომიქვეთ, ოღონ გავაერთიანოთ საქართველოს, ოღონ თვიას უგესით, ოღონ დაფაი. და იმათ მიატოვეს შევარდნაძე თანადგომა. მიატოვეს. ჩვენ აგიტაცია მიმუშავა. იმათმა მიატოვეს და როცა ქართული ჯარები იმედი არ მიეცა შევარდნაძეს, მაშინ იყო იმას რომ დაუძახა. ბალტინს. მაშინ იყო იმედი გაუძღა მაგას. ახლა ეს როდის ხდება აფხაზეთის ომი როდის? აი აფხაზეთის ომის შემდეგ. აფხაზეთს ხო გამოყარეს და არავინ არ დაუდგა ახლა საქართველოს სამეგრელოს. მე ვიცა აქ ამყავდო ვიჭები ყველა გენერლები ეს ჭუმბრიძე ყველა ამყავდა. ხო და ისა სუფრა გამოუწყე. ხო და ყანწები ბაბუაჩემის ყანწები მაქვს რაზიან. ის გამოვიდა და ესა ეს არის ისეთ ქერი დახრო და ამის უნდა დახრუდოთ ერთი და ძოვაშებს ეს ესაა. ისინი არ წამოვიდნენ მერე. ჩვენ წინამდე არ წამოვიდნენ. აი ვიდნენ დაკა დაკარგა შავარდაძე მიედი და ჩვენ ვერავინ ვერ გოგაებდა. შავარდაძეს მე ომს უგებდი ყველა ვარიანტში. ყველა ვარიანტში უგებდი, მაგრამ ბალტინმა მომთხოვა, ბალტინის სატანგოში წამოვიდა $200,000 მომთხოვა. დოლარი მომთხოვა $200,000. ნუ იმათ ბალტინმა ხურია იყო და ჩვენს გვინდა ჩვენ ისო და ჩაგაცილებთო იმაზე. თვითონამდე ჩაგაცილებთ. მაგრამ ზიადი გაგიჟა, რა ხია თვითონ რუსებს და როგორ დაიხმარა და არაო ხო. ხო მაგრამ სამი ანუ 250,000 რო გადაგიხადა ბალტინი თქვენსკენ გადმოვიდოდა? ბალტინი კი არ მოდიოდა ჩვენ და ის სატანკო დივიზია რა ჩვენ წინამდე გვა ჩვენ დაგავხედოთ ჩვენ მოწინამდე გეთ ვინც ჩვენ წინამდე წამოვიდა ის არ მოდიოდა ჩვენ წინამდე მე შევხდი მაგრამ ზიადის მიუყვანე $20,000 გადავეცი და სამი დღე მოვსეს. $20,000-ში რომ არ ჩარეულიყო ამში. დაბრუნდა ის კაცი. ორი სამ დღეში ვერ მოვაწარეთ მის თავისუფლება. სა თბილისში უნდა გაგეთავისუფლებია სამ დღეში? აბა. რა, მერევიშენი სამ მე უგებდი შავარდნაძე, სულთან უგებდი ომს. შავარდნაძე უგებდი სულთან ომს. აი ამ ფაქტორმა თქვენი ერთმანეთში ჩხუბის და იმ სიტუაციის რაც ქვეყანაში არსებობდა აფხაზეთის ომის ბედზე რა გავლენა მოახდინა თქვენი აზრით? ერთი რომ მე აფხაზეთ არ ვეომებოდი. მე აფხაზეთა ომი არ ქონდა და ეს იყო სიბოროტე, რაც ყარყარაშვილმა გამოაცხადა რომ
აი ჩამოვიყვან თბილისიდან ასეთავ საქართველოსა და ამოვხსავ ყველა აფხაზს. ეს იყო სიცულელი. ჩვენ მეუბნები, ჩვენ ძმები ვართ. ჩვენ უნდა ეს კონფლიქტი უნდა შეწყვიტოთ და გავერთიანდეთ უნდა. წარმოუდგენელი ახლა შენ წავ ახლა იმას აფხაზი ქვია. მე მეგრელი ვარ, ხო? და ახლა ის ჯაბამ ხო თქვა? ამას საწყედი ეს მეგრელები. შავარდაძე ხო თქვა? მამამდე უნდა შევსულიყავით სამეგრელოშიო. ესე იგი, ყველაფერზე წავსულები. აფხაზებს მე წარმოძგინე არ მქონდა რომ აფხაზები ცალკე იძახდნენ ახლა სამეგრელო და კახეთი და ცალ-ცალკე რო თქვა. ესენი ამასმა გამოყვეს. ჩვენ არ ყოთ ამას. მე აფხაზი ჩემი ძმები არიან, ჩემი მეგობრები არიან. რამდენი ქართულ აფხაზური ოჯახები ერთად. ჩვენ წარმოიდგინეთ ახლა რამდენი არა. და ახლა მეცო დამეწყო აფხაზები ყარყარაშვილივით. ამოხოც საწყელას მეთქი. ისი მე მელაპარაკე მე მიშვებდე. 7000 კაცის სამშვიდობო ძალების შესვლა შესვლა დამთავრდა. მეტი როგორ უნდა გაერთიო საქართველო? როგორ უნდა მოიქცე სხვანაირად? თუ პრაქტიკულად არ მოხდა ეს. თქვენ და ზვიად გამსახურდი ამ პერიოდის განმავლობაში, ანუ სად შორდებით ერთმანეთს? ვთქვათ, რაღაც პერიოდის ზვიადი აქ არის, მერე მისი გზა მიდის სამეგრელო სოფლებისკენ და თქვენ აქეთ სხვა მხარე იბძვით. აი ეგ პროცესი რო დამანახოთ, ზვიადი გამსახურდიას ბოლო დღეების სამეგრელოში რო წარმოადგენ ბოლო პერიოდი. აბა რა არის? ფალტინი რო შემოვიდა და დაბომბა დაგვიწყო თვითმინავები და თვითმინავი და ერთი თვითმინავი შენაკში ჩემმა შვილმა ზვიადმა ჩამოაგდო პულიმიოტით. მე რა რამდგარა ის თვითმინავი. სივზე ვიყავი. მე როგორ იყო ისი? ჩვენ ხო გავედით აქედან. აი უკვე ომი, მე ტყვიეწამალი არ მქონდა. რუსები ჩვენ იარას არ გაზრდებდნენ. რუსები ჩვენ ტყვიეწამალს არ გაზრდებდნენ. მე იმ იარაღით რაც ამან წავართვი. რაც წართეული იარაღით რაც ამან წავართვი იმ იარაღით ვიზია მე. მე იარაღის ყაიდან არ მე არ ვიყიდი იარაღი. ხო და ამ იარაღით ვეღომე ისე მიმართ. ახლა ძე წარმოიდგინე. ტყვიეწამალს არ საიდან არ გაზრდებდნენ. ტანკისთვის ნაღმი რო დამედო ეს არ მქონდა. ნაღმი რო დამედო ტანკისთვის არ ჩქანდა. და ვიღე და ზიანაცა არ შეგვიძლიაო რა, არ გვაქვს ტყვიეწამალი და არ მაქვს და რა ჯანდაბა რა ვიცო, რითი დაუდგეცი. ხო და გავესალოთ. გავესალოთ და მერე შემოდიო შენ და ოჯახი წამოიყვანეო რა. რაღაცას დაიჭერენ რაღაცა და რაღაცას გაგაკეთებიან და წამოიყვანე შენ ოჯახი. ზვიადი მითხარ? ო ზვიადი და წამოიყვანე ოჯახის დავსადე სახლში და წავედით. ხო და იმაში ილორში რომ მივდივართ იქ ჩვენ დაცვის და ოჯახი მოდით რა. ჩვენ მოდიან და გურამ აფსანძე მეუბნება. უნდა დაბრუნდეო. სად უნდა დაბრუნდე მეთქი? უწასული ვარ უკვე ხალხი დავშალე ყველაფერი. რაღაც პურისხილები რაღაცები გავატანე რაც ხონდა ხო სურსათ რომ ერთჩინა თავი რაღაცა ნელ-ნელა გამოსულიყვნენ. ხო და დაშლი ვიყავი არ. გურამი მეუბნება და წახვიდეო უნდა. სად უნდა წავიდე მეთქი და უკანო პრეზიდენტთან წავიდე და ნახოთ. პრეზიდენტის გაჩერებულია მაგალითად ხარი და დარწმუნა გურამა რომ უნდა დაბრუნებულიყავი სადაც აფხაზები დაეხმარებია. მე ცოტა მეუხერხულა ეს. მაგრამ რა არის ის რა მიზანი იყო ჩვენ როცა გავშორდით აქედან წავედით მე ლაპარაკი ქონდა კუკურ როგავასთან გურამია. ვახტანგი გურამია. ხო და ათან ლაპარაკება ქონდა რომ ესენი არ შემოუშვებდნენ ჯარებს და ხედვიანს არ შემოუშვებდნენ სამეგრელოში იმ შემთხვევაში დავტოვების სამეგრელოს თუ ესენი არ შემოუშვებდნენ აქ ბანდებს და პოლიციის შემოვიდა და მარტო წესები დაცალა. აშენზე დამთანხმდა წამოვიდნენ მაგრამ ჩვენ ილორში არ მივყავით ვისული რომ დაგვაწიეს. დაგვეწია ჩვენი ხალხი დაგვეწია და მიცხეს რომ ის აიღესო ხობიო და კლავენო ხალხს იქ ვიღაც ოთახში ექიმი მოუკლია თავის ოთახში ვიღაცა კიდე მოუკლია ერთი მეორე მესამე აგერ ვახტანგის
მოდიოს კლავი მოაჭრას. სურათი რო დახადავდნენ და ანუ კლავი ვინ მოაჭრა? ა? ვინ მოაჭრა კლავი? სამელია ყველაფერიოს. აა ამას ვარა, ხედრიონმა და სამთავრობო ბანდებმა ვიღაცა გვარი მისოდი მაგის ის ყო ახალ კიდე თუ ვიღაც. რა დახატა მანას? სურათი დახატა ზემო კიდია. Ziyari da, Merabi da, Hat'a, Ekiyen Zad-ı Mavari, Ege'de Hoki diye gel. O da davrun de onda. O da İsa Mesut'a tamu verdi, Marslar'da da Gavan Tayyip Sufri Kobi. Böyle, Çiğni, Çiğiz'e oku, Vergada verdi. Çiğiz, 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 Yafet Kebuli yıkı. O da Vergada yıkı, hani, teknika Vergada yıkı, hani, hani, Since imidan, imidan bana verilmezken. O da, tamu verdiğin şeyler var. Da semodan tutruyan bir tam oydu. O da ver ne var? Çemi dağsın da ozdağatı için son kodunlar. İsa kaldı bir. O da Ahmet ver imaz kendi ha. Ver gavantayı sun. Ver çöp dedi. O da çöp bice biz ver nakı. Sen tıkaşı koyun damal bir. O da ver gam o bir. Ver çöp gibi iş ocağır. O da tanas. Roşemek gibi var. İsa arkonda. Ya zamanı da rağmında gelmek istemiyor. O da davrundu imidan. Hobi çıkalı. Hobi çıkalı. İki marjin var. İki çıkalı değil. Marta yüzken. Da iki çıkalı da iki şefli vicevs. Bana bu ağzı yer kondu. Şema sulu yıkı. Baltini kadar da. Tula şeva kosa dikha. Nakla Baltiniz. Çurvebiz. Samizde nebis veri. Sami Gülüz Sadgili ya. Da agente bir gidiyor magaz böyle kadar sani imas mitsenden. Ki yani minişte bir sadgili yıkmın da ama kod sadgili kadar da masakla bazı yanan görevdi. Ama bir de ağır bir riski anis. Gagete bada şelçkın da tamim. O da gavet değil mi? Gavet değil mi? Züyadi vernak. Züyadi de çoğun iki sadgili gavet. İdor. Ho. Vernak. Sadari ziyadı ya, verabiz vermiş kan sadari. O da çavi da, sad çavi da. Ondan tasul yok, gurami, yapsan ziyade yok, mola para gibi bazı tasul yapkaz içi. Ondan ilk banam de, ziyadı yok da kaçı buli. Mosalla para gibi. İlk yok ne var var o. Çöğen, katakı afrenden, sokum ilan, rozunuş. Ama zeyi o tanakma da eski çoğdit Guramiz'den çöğe. Bana, ben artık Guramiz'den kutu, artık Aramiz'den sağ zayı da arayız. Andros, çemeyim, ocakı koyar. Evet, şülebi, ayı koyunca zayı koyunca sağlar. Afhazır bu. Tıkveni şülebi? Çoğu, çemeyim şülebi, ocakı koyar da. Ekşi gavet içiyon da, ruhaşı dayıba da, şüle çemeyim. O da Asetin Kumar'ı başı yukarı da Meleğes, başı bir kamu bir konu simaşı, adlı erşi. Mala para gibi konu da yine de fazla bir şey yoktu, rakası kalırsa bir de Meleğe kamu bir konu, başı bir montu. Bana karate bir yıl satmar da hissetti. Afşe, gazar su, kayıbıydı da. Gavedi timeşi, sağırdı savru boş. Sarıkoçu daskoru da çemi mi okudur. Zorana ilk bir arayı demeyle ki Ukrayna'şı davet. Ukrayna'şı da kakavis. Ukrayna'şı da kakavis. Razge davet bu denen. Ta rato razge davet bu denen. Ne. Ben ayık o amrasat ge davet bu denen. Maşı martali da tutun. Akla get. Ukrayna maşı ne rovunma mozrova mı ilk arşiv nefi. O da rovun mozrova parlamenti savcı mariko Vinogradovi. Da Gorin partisi tavizcemara yok. Romili çen zımastan izleyen çıkıştık. Daha sakse başı yırtadık. O da Romili dedi. Asorumuz da artık asıl sufra kalmamız ko parlamentçi. Bir de bir parlamentçiyim. Lavrov'um. Vinogradov'um. O da kalbi yaşadı. Ama mitkıra. Çen o. Çer situasyonu verme kontrol ediyordu. Çer kegebe muşa olsa. Da şen, da zelo, gansadeba, rom, politikuri tavsifari mokseta. Da mire kasır gaklamsa veramin. Da mire şemsu var, şemitamiyar logor, meomari kasır var da,
Aydı gori sarşefa sarvar bomesiz. Veri ari kadre ra. Da hiç sarmı kadar ama sen iyi kadre bilmek. Bana Filistin'den Monglav'dan, Argamişev'den, Nazirli'den. O da Afhazlı'dan kaybetti. Afhazlı'dan kaybetti. Mülkede var, hiç o dönem yoktu. Sedi o da karşı oldu. Mida ziyat. Ayya sedi o. O da böyle başka bir rakamı bir konuyoruz. Akit verdi, verdi bunu. Sade, gemi mavi konu. İmaşı, yavuz esas. Gemi tündü de kalmaz. Gemi o zaman itim rakasası var. Gemi da yaşı çamı olmuyor ki navit. Kendisi kadın önce bir dönüşü çamı olmuyor ki yakın da. Şamı olmuyor ki bana. İmana kapitanla harikiz. Arka arzan yok bana harikiz. O da asıl arkadaşlar da nere? İşte o Tugasos, Moskovis Puçi. İki o erti, jurnalist. O da Afhazi, Gogoy, Kogoy'un jurnalistler, Nertazik neyse. Ben imasma mitkazım, ziyade sıklı bir rogavi. Maşin, mitka imasma, Marta Aris esmez, Marta Aris'in ragak, informasiya merk. Met, suginda o, İmaz gamamaz kalır, burun şişen su mog mog diyor, mogles. İmaz gamamaz kalır. O da yava getir tez gamamaz kalır. Ra ra, ziyadiz gorda ziyad, çemi medik onda kalır, mesu, yaz da, ara metki. İkos diyo metki, ma gizli da sadi, rasik ne de içik ne de. Da sadi, dami çeren, su dami çeren da. Böyle, ilk bir çemi yıkmına kalsa, itom biznesi çarpma, bunda da çemi bana. Ve sonra biz de sofuyu yarın konuda da İtalya şimdi şöyle dedi ki Şampiyonu uğrayayım. İngilizce Irak'ıya. Nasıl armiz kadın mekzana da fuz olmuşum ben onu. Ama ağrı geçti. Ben ilk fuz gava getirdi de böyle. Aki aki it kodeme insom dedi. Aki dan zayı kopuldu da. Ağrı ağrı maske. Sinan Duyuş yakı zorgur gavetti mi? Sinan Duyuş. Prezident var mesela, ziyade mesela gurami saksa fuli. Ne fuli kalan konuda, fuzu kayı yarmamı gidiyor. Ondan fuli yarmamı gidiyor, gurami saksa fuli. Medi gurami saksa, gurami meyalama kapuli yemişsa. Da mele, çem, zgoz, zgoz, bakan, zero mecde, imaz konu niye benzini kadana huli. Benzini konu niye kadana huli, orit ona benzini. O da Krişak Obaliye sanı verdi. Krişak Obaliye deputatı yok. O da mümkün imazdan da, İman, onsa erti milyonu rubli. Orta haberi. Sonra tutkati mayatı kırda erti litre benzin. Erti litre da erti milyonu rubli onsa. Da imit gavedi yakıdan da ve o stavruk olandı. Stavruk olandı çavedi ziyus. Ayın pulit gavedi yakıdan. Ციხის პერიოდი მაინტერესებს. Რატო დაგიჭირათ შევარდნაძე რას გაბრალებდათ? Მე მახსოვს რომ ყველობას აზრდალებდა. Რა, მე უკრაინაში რისი დამიჭირეს. ვითომს ხუთი რუსი სამხედრო მყავდა მოგიული. აი ეს ბრალდება წარმოადგენს ამ მაგრამ მე გამოძიებაში სოკოს გახა. გამოძიებაში წარიყო. მაგრამ იქ დარგი ხუთი რუსი ყველობას აბრალებდა. რუსი სამხედროების ყველობას. Da mele hocalarım bir tane biraz jurnalist imamı geliyor. Bok fazla. Da biraz şey bir gido. O da mele da abraydı da mele Samsun'u zgaladı. Da nasıl bu kadar da Samsun'u da rogu zgaladı da zarı üstüciyer. Sikheşi am mati tılızgan olbaşı yiyecekit. Ki. Rogori yok, otkoz dağıtı yani tılabı şevarnazı sikhe. Rahte bu da. Allah rari çit. Martali git kıra. Çentüs, her yerde o kadar bir yerine, Zubat onu sırt var utkuya. Mara layık o. Me, Ziyad işte bir konu, Bevri işte. Da Hüsvat, kala, kala şevkli bir, çemiz karşımı şevkli bir kala. İlk çıkışı, Rogori, İsa'ya, autorite diyemez ya da mugire. İlk tuğ, ertka gada giyer. Şey o, bana, çemiz, kala badim sende. Absoldurat kala badim sende. Ramazan cerrahlar, polisiyeli, nasibim kalsın ki sireşi, daha aşağı da sen, var yiyen diyarı. Bana samartıyım ha, arabi su, anıl su, kediye damız, yaradır.
Polisiyel? Polisiyel, başı polisiyası yok. Polisiyayı savda çıkıyor. O da birazsa eski semi polisiyeli de Bakure Belimovi de. Damizka'yı sırakası, Praviska çeki, Ragin de belki de. Çen sırakası kayıca binari polisiyeli sırakası da. Sen Bakure Belimovi'ye kurdikar da. Polisiyeli de kurdik sırakası var. Gani giyemetki lagaz. O da birazsa kurtan tabiyet kavarçı etmiş ki bana artan oydu. İnanılmaz. Böyle ertsi kurdu ki de misal ara kurda da da ver. İnanılmaz. Çayır yiyemez. Moskva böyle kaldı sana. İnsik o. Zet o da sonra argam oydu. Şevard Nazestan argit hoviye tan şetkalebe andragac haya matis bezgamodos. Ha, rogori kadrebis, mara şetkalebe rogori kadrebis. An tviton ar gamouxatiat quradgeba ro ai shen ase moikhets. Erkhe movida aso yoselian. Chen tan tsikhes. Oda Şevard Nazestan da shen tan shekhvedra. Oda. Şevard Nazestan ra savas khogan tu agira da movida shekhvedra. Oda ratsi damis qosik. Yamara artan oydu. Böyle işi ko pabilasyonu ile ko prokuroru da balvasıyla sakın gibi bir konu var işim oydu da tamiz kes. İso şeyo amkala kasi kavi kasa çünkü hani rokhari onda mişna o ziyari nasıl da dabma tamiz kes. İno ne ya su arda mişna ne su es konu da mişna o ziyari daha çünkü hani kasi ko o da ah sonra da mişna o da ne buluyor da onu kahda o da rakamsa bir de sen onda iyi ko, akla tabi sen tavuğu. Adam, korodum dedim de kocu da ertan etiye, rogon da o, ikmelet elaktir o muğuz kasıymaz. Şevardan da, çeni bileceğim. O da, ayı yasa da rogon rakatsa bir de, işte damiz koy, labara gittim. Ziyade mi labara gittim o da, akla iyi rogon gayr diye bazı rakatsa bir de, kanetsin. O da mevut hari. Batan o canlı etki, tuy içim etki. İse, Patsik yazı tukar da kule bilmez ki. İyi yok az, oh, ayı gino, ayı yok, ayı gino. Allah razı yok, itki bir kuvar etsiz. O da tukar sos net ki, şey, davor kili, taço kili, matçı kili ya, hel bu, hel da koçili, ro uzi simas net ki, kaldatma mirandus. Da ro evne ba, matçı bodi çemtan, kariska çadırakti, misal sorsam, gagasın, ro evne ba, kogar sos net ki. Oo, iyi. Ama da akla itham ama niye gösterim? Mey daha tanıdı bu amında. Şavarda da o, tav tatsız mıydı da dağmışsa sormuştu. O da gamet çiğne de. Rauskla bazı olma, tuğak sos etki, batsayım Rauskla, inkanda da sos etki de. Aa, armak sos. İstutra metki rom. Rato goni ya, kalba da da mami süpüle sız gagi martav. Şen rol fikrim dedi ki, ben kız gavum ortak şaman da söz da inan sütkı. O da gayet sinema geldi, az gandı çavindi. Ben armas ulan, artık o ciyip azar sarabildi. Eti, abi tükenat gan sağubrum di, tam 98 çıkmış terak ziyar yadba sağubari, rodi saç şevard nadesi es terakti mağut koyas. Me tertma çemast umarman bitkaro es terakti Rusya'bis mutqabili iqo. Meores khri vitsit ro am sakmeshi pirveli prezidentis momkhrebi tsurevia. Sinamleshi tken ra itsi tam teraktan dakavshirebits, sinamleshi ra moxta. Terakti ariqo es iqo samkhedro operatsia, romelis chvenma gvardielebma moaqves. Chvenma gvardielebma moaqves, romelis pitsi ar gatexes. Da i bolonde uertules, baton ziyades. Ziyades ki me zan tsqins rom Şevardnadze utkuyor tabii daha ki de. Bu tabii sizin gibi bir mağda. İnsanın da muhtarı o tabii sizin gibi. İnsanın da muhekle kartı var. Bir de muhekle o man uğalata sakartı var. Man uğalata tam uygulayı var sakartı var. Sakartı var Resulikası uğalata. Daim ito. Arts sigumam da tasulik o tabii sizin gibi. İnsanın da muhtarı o. Tadam zime bravde ba. Ara pralde bara pralde ba randevi hakkı da mina kovar ama bir kali bir gat kıvandır kelisubleba sina kelisubleba misha az kelisubleba şavardaz kelisubleba gaga. Ha mı da kız gadatır yani.
Komuk da koyduk. Randevi kalkı da yıkıldı. Binme damla şaka yapamayız. Ay meğe dama bırakıyoruz. Samozda şimdi milyar dolarız kone biz datatse ba, ganat gure ba. Meğe dama bırakıyoruz. Öyle aferin, meğe dama bırakıyoruz. Ne, daha çok seviyorum. Kadar mey devam ediyor. Tüpünle bir çamur var da. Nasıl olsa kadar peri. Ne zaman zarız? Ya çamur zarız da. Her tane de biraz demeli var mı? Biraz de bunu var mı? Da yiyorum. Bol kalsın mı geldi? Kim mi geldi? Tam zaka sevdi de. Ay ya sen. Kendi dahkure tatki mi gitsin? Cacı. Dahkure tam kunda mı? Her tane de tam kunda mı? Dahkure da. Her tane gaz mı kunda? Ragzun o barut sa dahkure tas gizciyan. Ben niye? Çem tam martalı yok ben niye var? Çem tuzu ko ben niye var? Kuradın sakardın sevaruyuz. Çem sabjomun sevaruyuz. Ama sen diye gün diye bana günde. Ez gırsa bir sakne yok. Როგორ ფიქრობთ, რატო შეგიცვალათ შევარდნაძე? ეს გადაწყვეტა. შევარდნაძე კი არ შემიცვალა, შევარდნაძე დამხრობდა მე. შევარდნაძე უნდა განაჩენი მოეყვანა სისულეში. მაგრამ ევროკომისია კონვენციას რომ მიუერდნენ იქ ხომ დახრეტა არ იყო. ოდა რატო მე გამოსხდა და წელი და ნახევარი მომყოფილს დასახლეთ კამერაში. თვითონ ის ხალხი როგორ გეპყრობოდათ, როგორ ციკლი მიჯდეს პოლიციელები თანამშრომლები? Ahla, elas, ahla, getri. Ertet, polisiyus kavartı heli. Kavartı heli sütsa da magradda çavulacak bir devri. Orada Mosul'an, Elene Teodorazı, o Çeçelaşılık, o gidiyor generali, Gasayiz, Şerazanizanizu da mavi nezayı da herif. Da misa, aslı bomba üzerinde gamı diyor. Gamı diyor yine sistem olsun. Bana ilk soru gamı yok anı, sık ünlüce soru gamı yok anı. Helborki yukarıdan onu da hukan. Helborki yukarıdan da fayız, kormuş giden onu da gamı yok o heli. Da börkü de kalemin de kars meri akıbın. O da ne utkari. Gamı kabı heli rato mıydı, sistem olsun da yok anı. Me arga mı var, arga var mı? Rato, meskin damak ocağız. İnvalidi var. Me ukandım da mıydı çocuklar? Davet samida, şu kız davam tro. Da mumit anne, cahil mi etki de, sen damadı bir şeyler de kibar mı mes? İzmir bir gecede argamı verdi da, mumit anne cahil zan sustu mi dan kalkse buldi. Adem bir gecede kalkse buldi cahil. Mumit anne da, sen ne haber diyeceğim olsun. O da, keda bakla, serti otsik asiya imiş, am direktörüz, kabineci. O da eski kolisyon direktörü. Da am direktör mu aklı roşe verdi. Var ya nakda şekre bilir ki otsik atsi şekre bilir az diye nakda şampu bilir bilir. Ömer Erdoğan ama ha kamarcıba cariye. Ömer kamarcıba banda mı etki. O da daha önce bir eski yedi. Banda bir kahve aklı sonra İsa. Rato imaskeniyor. O da akla bir kasam bir tabeli de divan ilgası. O da amazı çamur çekti de am imazı çok zor akla dava devi kedi. O da akla bir kasam onda dayız kos me onda dam sacız akla bir kasam onda dayız kos kuruyor. O da albat fali çavuk resim asla kıyan. Pazaşvili, Pazaşvili koyuz. O da Movida ez da, dayı halaçımız. Sen ak seni cari gönüye var ağır ya. Sen de dayı uçuk bir meçhube bak. Ne gametsin o. Yut adı sonra. Etki seni çoğu sürüm etki. Dili sen su darbazı çabuk gidip bu sınav halsın etki. Dama ne bir tabi netki tutsa demek. Ağa ki doğru asam olsun dayı uçuk bir. Akla hobit ya amas ve vermovit. Akla ez çok yerim olur ki ya. Zaman bir daha verasa dam içeriz de amas vermovaz. Bırak usta çabuk için de bu sefer çıka uçuyor. Bir daha bir. Da var da yaz. Mahmut Lan Şöbeci ama Şükürtüsü gidiyor herti çıkli gari. O da Gamakhane susu bu sebu sakan şükrem oldu. O da ertik bir agavi da. Ertik bir agavi da. O da ez Pazaşvili bir kasam teli yapayım ya sana çizkarta. Teli yapayım automatik Jeremia uzdağı tüskü yakında o kadri.
Niye zaman mogla? O kadar çevik hareketi buluyor bana. Ona işe yaşıyorlar. Yolunda bir patron olsun, patron olsun çöndü. Patron olsun ki, ert adamyan zemide kitkot, me adamyanı şesakıp paktobruva taraferi arvici, pevri gamigiya çormartali, asetiz da isetiz, mağam dert unna buluvar tukhen nitsin obit, tat mis tukhen iribat paktobruva tamaze isa obret. Koça ese bu? Koça ese bu ama interesebs, vini koes adamyan? Koça ese bu namdilat gviri iko, namdilat gviri. Raundo da adamyan. Raundo da? Razı otsun ebol da, rispisi bzoda. Sakartulut, kanun herkesimiz aldığını çıkartışımız yok için koyala. Ne de rispisimiz oluyor. Ne de rispisimiz oluyor, razı konuda, ne de suha izhar konuda. Tüken razı fikir, razım da bir olmaz, suha razım da yıkı şeyimiz var. İm periyot çi, fakta buraya var, trodesat, mastaz da sakamtepo sistema şoriz konflikti içgeba, kanun eri heli supleba, Süleyman Sakurdiye çocukları ağrarı. Öyle. Ay maşin rahat eba, imperiyotçi rodesat tutkat Süleyman Sakurdiye okuy ağrarı. Öyle. Maşin rahari mizani. Ela şem tovaşı, yoko daşya, am bandit ebis. Allah Kurdi, Rom, kaysı suple başım ova. Cevay yosaliyen, yoka gaita. Sakar sami gülüyorsun, amaz kodaz da bir de. İzom ova kaysı suple rak ile, raka kavşire. Akla, iş namizda dediğiz tuhaçın, zmitçin, kalışısı ol, gavaba duru ben, raunda gaget, o raunda mı ilk begut. O, sen kutkası ağa giyokre ben, gada çoğa ben, gada bu gaget, raunda imok edin. Da, dajde onda kela, işte, halki, saklı bir gaget edin, bankale bir gaget edin, kalkıma da, yara giyik edin, son tavide etsin. Rogor goniyet, sonra raunda konuda. Koçay ise bu, yoko, namdülü patriyotu, namdülü patriyotu. Rom, iz, Magistan'a ne da erti, ati rom kovoda, ati Magistan'a. Oğuz, ise de azmogu bu ikonda rovara baldeğini. Bana, ati kası rom kovoda iseti, iseti disiplini bu da iseti, Siyan Dülleşi, Erdgül'i, Cahit Kasi, Magistan'a, sonra araferim dedi. Koçay ise bu, Zimagiz zma giya, yürüsü gazi yok, tüyü işi bir belirli olmalıyız. Magiz mağarık o. O da işsiz, bu patiyos ne siz, bu patiyos ne siz, yakın iş bilin. O da, minnet kız magazinu, koçay ise bu, raundu, rasuski raundu. Raundu, ramindu da, me yusundu da ama, me hobiç o değil. Akla me ikaz nerede? Sasa marzuzum kadar, sasa marzuz gibi, gamaz diye bir dosat gibi. Tüken, ver gaz diye bir kan sensi. İmit omrom. Tüken, tüken bir kavit, entuziyazist bir kuyala. Kuyala entuziyaz, kuyala patri de bir kavit. Tüken, gamaz diye bir kavit. Al da, samazçı bir batalyonu tura kaz. O da, samazçı bir batalyonu, yine gamaz, samaz batalyonu, yerti gamaz diye bir kavit. Dedaz gitire bulundu net. Bir kaz. Cerki de arar yiyiz ki gam kralı reis oldu. Cer, arçer tavır olmaz, arukisi ya halkı zeri olmuyor içeri gibi bir gaket eba. Ert kaz bu dişi yarmı muhtu ya. Ertik açı yarmı sula imiden. Tavır olmadan da ay rame rom gaya gitebi. Dabir esure bu yarakla orayı parti yarız. Dabir esure evi de çamin ertuayın. Yine uvarası muhtu eba sakardı olur. Թեվանդել գամսախերդինար ու ուղուրեպտ, հաշեցնովա դա ուշվա, էրոն ուղամ ոտրավովամ, զույատ գամսախորդիամ, ման թկեն ռազգակետ էր դիտ, չխանա իրա թեվանդել գամսախերդիամ. Մե հաշեցնովա դա ուշի Şey utvalıyorum, tu vardı hem de bu da, şu, da sinandılışı hazırlık onda, makas bana usulü gamaslı. Bitsi oldu, temgizli, megobarı yok o şey. Şey megobro biz, makas oldu. Tengistan? Tamara, makas, makas oldu hiç. O da, onda gamaslı yok, onda dana bebe yok, onda masal yok. Hey surlar, şimdi bu usta kovut kalı. Şimdi tabi sabirler, damidar yok, hiç kovut kalı. O da, hiç tanıkma yok, hiç oldu, makas kası yedi. Rom, hiç arı yok, sinandılışı, hiç rahatsız, bakan gama oldu. İz, sıkışı çağırsın. Mere iz, Kraçovik'i de, iz yok o,
Helsinki koyma gibi de ansızine ver. Rom yemiş buzle veriyor. Bu Rusya da armiye davut gibi da buzle var suyu içer. Eğersi koda. Amcın kovarsın. Kidoğanı. Sıkıyız, imaz ima ekta. Sıkıyız, gavleni sıkıyız. Töre, iki domani ya, arı koyma gizgan gitebi. Reti gans kodebu da izde Jaba Yoseliyani, da Guardiyadan Xedriyoni irtmanet izgan. Reti gans kodebu da, Kitovani da Jaba da Guardiyadan Xedriyoni irtmanet izgan. Me, xom, sakartul jarebiz gayrtiye bas vitkovdi, imit olum. Tavidan bulumdu vitkovdi yamaz. Bu kalebuli, mühkedadim ise çarşamu var. Dro, me vitkodi, iyim halkiz, Mosuli halkiz. Guardiyiz, gans koba vitkodi. Ristis movidin, kelsubi, imaz, jars, samsakul. Rato movidin. Rato movidin, akla. Me, şimdegaz, konda, Xedriyonevtan şakadra. İşkadağın boz. Biz cabas hoş yoktu, çıkış. Cabas hoş yoktu, ho. O da, bir sağ uğrut. Kılara, imiti kumara. Aki ko şavar nazis, es, rögor gitra. Rato mezaki yani tüta ama rato mezaki yudu. Martsa yudu ayı koyu. İz, kartveli sıskı tarzı boda. Dakhre de bir dayız ko sıskı boda, dakhre bir dam tavla. Esi kumagi. Ha. Çünkü gayretin var sovit kovdi. Maşin. Çünkü canımız gayretin var da ertat. Kartuz terletonu diyoruz da sonra. Ufro prensipuli da ufro mobilyuri gakti bu da kartuz iyiyar. Çoro gayretin buri gakti. Valla maşin togas olsun. Canımız bize şey gidiyoruz kazar maşin yedik. Canımız onda yıkoz kazar maşin. Çağırıyoruz, kuşaçı sakit yiyorlar. Valla maşin tugas oldu, çadrakı sakitleşi, cava dajda saçım şiyon. Ne diyeyim, nasıl yarışı var. Gerçekten bazı uvarı yok. Maşin yok, nereye şavarına diye, durumu uyudu da çalsın, sıkış. Dedi madlova, sağ interesu sağ uğur üstünüz. Rami Xuarar is iseti, Romelis tkveni azrit hamgada tsemas mouxteba da, ra istoriyats. Tam meşeyle vakit kovur davus. İmdeni satkili de imdeni salabarak amaz. Davi gali ubro. Labarak şi davi gali. Ve Roma'ya bas armiş koskar. Da imdeni yakla. Ro davi çıkayıp çeraz. Daga siz konu çeramin da. Ertep iz osurum hok bebi. İyi bu iş maksum aksan deva mele. Tanda kama bi. Mele vigatsa konuş. Çeni gardiyeli bir şafı deva. Çeni ise ay Radavavaliyimazla. Ayı mı ama akşam evde bir yer so, yavu ete bir yer so, yırgasa azava gibi son. Sakır veriyor. İsev, sakartılı kalatıra kalatma. Kalatçı kalatma. Kalganda kalatros. Ayı yasar. Ama mehmak erti, şu işi sonuçları çıkışır, yukarı ileksin. Ara babu, memesi kitaz, siz otlu zakar veli, zimiyos bin zade bin gana çenz. Ve versen sakızasın versen, bir da versen çiçi abu gez. Çen cise sarçöviye da bir abu kavda fırtkez. Da ertaş çekre bilan, yudak, mertiz mobeli, parsadani çafarsuk mol, şadimani şahabaz, edvar şahrardazı uzade çön zergada gavrebaz. Mahto son ne darçenila, vedrazi çaz gözlobaz, kuci günda, kuci torem gak ediyen parnavaz, da Davide sak adoros bek ediyen klav kontrasmetik. Ay selam tiyan baş. Ne rami kesisi rogor gavzeli mi rakar rato var mı kesa? Rato var mı kesisi siz mi kes? Rogor var mı kes? Tuza eskali kom selama. Ha çami sabna işte çeni jazz jazz gasel. Mala reis işin adı sizi. Ha gazı başı kay zan skarpi. O da yer akı skarpi bas vermezsin da verami. Kızıl da bak ayıp diyor ya da çıkayır o kafın de burada ara. Kızıl da sobz kadar yoksun da mayın sasırı diye çıkarıyız mokla. Saydan konuda teseti unarı bir. Nadir o bir tiz avleti tu saydan is avleti. Nadir o bir sas, nadir o bir sas. Nagarın sorduğu bir kay. Veramin bir masrafda da imiş eşin yolda. Tidim adlı ba. Arbat Erzgisi. Ayıkar.
ჩემი დღევანდელი სტუმარია ხედრიონის ერთ-ერთი ლიდერი. ადამიანი, რომელმაც ბევრი რამე ნახა და გადახდა ცხოვრებაში, მათ შორის უნახავს ბევრი ბრძოლები, როგორც ქალაქის შიგნით, ისევე ქვეყნის შიგნით, ასევე ფაქტობრივად ოკუპანტთან აფხაზეთში და ასე შემდეგ. ჩვენ ბევრი რამე გვაქვს საინტერესო, მე დარწმუნებული ვარ, ბევრი საინტერესო სიახლეს გაიგებს დღეს ჩვენი მაყურებელი.